შეხარ გადაირი ეს ათხარ. შეხარ? ხო, კეთა რომაზიკალია. აუ რა მაგარია, გოგო. შემდეგ დავანა. და ვაფშე არ გეტყობა. შენ ეხა უყურე და არაფერი არა ხო. აუ ჩემი ბრმა 4 თვე 13 კონკურსანტი. ჯოჯოხეთ. აი პროსტა არ გადაიყვანთ და ყელს გამოგვიგდით ყველას. რატის რა ჩაათოს ფუტკარის ფორმა. მე და ბაჩა გურგენიძე შეყვარებული გეები ვართ. კარგი იქნება ისე გადავა. მე რა კარგია რა ხალხთან ერთად მიყვარდა ხოლმე შეკრება საგრიმიოროში. არა. სერიოზული პოდკასტი. ჩემი რუსლანი. რუსლან მაჭავარია. რუსლან მაჭავარია. წეღან ვაპარაკობთ რამდენი წელია? მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ახლო მეგობრები ვიყავით, ჩემი. ხო და სად რა მე? განუყრელი მეგობრები ვიყავით. სუეჩი როგონთ კი? შეხარ გადაირი ეს ათხარ საერთოდ. ალბათ იმოქმედა იმ რომ მომიგე. აუ ხო და რა ანა რა. პროსტა მორალურად იმენა დამაგდე. და ვაფშე შენი ნახო არ მინდოდა. არა მართლა ცეკვავე მარსკოლების ფინალის მე არა ვატრაკებთ ხა ამდენი წელი გავიდა 13 დადგა მაშინ. ხო. 2013 წელს შევხვდით სცენაზე, ეგ იყო ფინალი იყო ახალ წელს. კი ბატონო. იმის მე ხა როგორ არ გნახავდი. იმის მე სპექტაკლებზე სადღაც ხო გნახავდი, მაგრამ ხო მაგრამ უყურე ჩვენი ცხოვრებები, ისე რაღაცნაირად წავიდა ცოლები, ქმრები, ხოხტები, ბავშვი, ბავშვი, ძაღლები, რა ვიცი, კარიერები იქითა, პრემიერები, აი ამის გამო. ავწდით, რა თქმა უნდა, მარასუ ჩემი ხარ, სუ ჩემი ხარ. ბიჭო, სუ მახსოვს როგორ ერთად აი ეს ოფრს როგორ იდით ხოლმე. თეატრალურიდან მოყოლა. ყველაფერი ჩემოს სიცოცხლე და დავით ძალიან მიხარია რომ აქ ახარ ზოგადად. ძალიან ძალიან მახარებს და აი ჩემო სიცოცხლე. მე რა გავიწმენდა ხელს ხო და არ გავიწმენდა. არ გავიწმენდა. კორონა არ ქონია. არა, სხვათაშორის. ჯერჯერობით არა. ჯერჯერობით არა. ჯერჯერობ თუმცა ოჯახის ვინმე წევრს ქონდა. არა. არ ვიცით, შეიძლება გადატანილი გვა. არ ვიცით. ხო, პროსტა ფეხებზე ვკიდია თორე. განა რამე, შეიძლება ერთი კი გამოგვაკლდა. ერთი ოჯახი წევრი აღარ ყავს. კი ახველებდა და. რაღაც მე დაგვიფაროს, არა. იცი რა, რაღაც ძალიან ვიცავთ თავს. კი, ცოტა ანუ დავიღალეთ ამ კორონაზე საუბრით და ყველაფერს, მაგრამ ვიცავთ თავს და რა ვიცი, აბა რა გითხრა. მე სამჯერ მქონდა კონტაქტი და არც ერთხელ არ გადამედო. კონტაქტს რას ეძახი? აი ესე რა კორონიანთან. აი ესე და არ გადაგედო. არა. რაჟი რა ბრუნჯი და არ ვიცი, ეტყობა ხა ფეხებზე მეტრო ვარ და ბერ ვიტამინებს როსო, ეტყობა ძალიან მაგარი იმუნიტეტი მაქვს. რა ხარ? არ იცოდი ხარ კამა. არა, შენ თავს ფიცავ რა. ან ეხლა მე რო შემოვედი აქ, ვერ დაინახე ჩემი მუცელი? ვაფშე რა მუცელი? ვა, გეფიცებით. არ თამაშობ ეხლა რაღაცები. ფეხძიმეთ ხარ გოგო? ან Facebook-ში ხომ ყავხარ ეხა, ეგეთი ისე და უყურე მართლა არ უყურებ არაფერს Facebook-ის პონც ხოლმე, რა ძირითადად უყურებ Stories და ეხა Stories-ში არ მახსოვს რომ მუცელზე აქცენტი გაეკეთებინა. ძირთა ბაცნობ რაღაცეებს ხა ან შენი შვილი რაღაცეებს ჩამს და შენ ეხვეწები და არ გაძლევს ეგეთ თორებს რა მართლა? კი ბატონო. აუ რა მაგარია, ღად ვაფშე არ გეტყობა. შენ ეხა უყურებ და არაფერი არა ხო. აუ ჩემი ბრმა. ჩემი არ გეტყობა თქო და კალადბურთის ბურთით არის შემოსული ჩეულე. ბიჭი გოგო. გოგო. აუ რა მაგარია. და არიცი ეგ ამბავი როგორ ხდა ეს მალა. ვიცი ეგ როგორ ხდება ეგ ამბები საერთოდ რას მიყვე ბავში როგორ ჩამისახე. ვიცი ეგ როგორ მოხდა კარგად. არა არა მაგას არ გეუბნები. არ ვამბობდი სქეს. არ ვამბობდი სქეს რა, იმიტომ რომ რაღაცა მაინც რაღაცა ну ცოტა ხანი მეთქი და მე რა ვიტყვით ეს ბეიბი შაუერი რო გექნება და რაღაც. აჰა. და იმ დღეს ნინუცახს ხო აქვს რუსთავერზე თავისი ესა რა ქვია დილის პრობლემა. დილის გადაცემა. ანუ ამდენი წელია მიიღავს ეს თავისი და ბოლოს როგორც იქნა ჩემთანაც მოვიდა სახში და დგას და მოგესალმებით რაღაცა ჩემი სტუმარია რუსკა ჩემი და ველოდებით ბავშ და გოგოა უცებ გამოაცხადა პირდაპირ ეთერში. პირდაპირ ეთერში ვიღარ დაამონტაჟე. რასაკე და რატომ ალავდი მითხარ სურპრიზად ატოვები? იცი არის ზუსტად იმიტომ რომ ჩემ მეგობარს მაგალითად 22 კვირაზე ეგონა რომ გოგო არის 22 კვირაზე. ა მაგის გეშინო და რო აი და ბიჭი იყო. მეშინო და არა უბრალოდ აი როცა მეწოდინება დარწმუნებით ვინ არის მე რა ვიტყვით ხო და ნუ მეთქი 22 კვირის მე რომ მეწოდინება რომ ნამდვილად გოგოა. შე რა გიცხარ. მალადე ძინოს სიგარი ხარ. ამიტომ ახლა მეორე ექსკლუზიურად გაგიმიყურე. აუ რა იცი როგორ გამიხარ და გილოცავ აი ძალიან ძალიან მაგარი. აუ ყველამ გამასწორო შე მე კიდე ძაღლი მყავს. არა უშავ, ზაღლის კარგია. ზაღლი ძალიან კარგია, მართლა, იცი რა მაგარია, მაქსიმუმ უნდა ტუალეტში გაიყვანო. და აჭამო ხანდახან. აჭამო. ბავში რეს გეუნება. არა, მაგას ვერ ვიტყვი აქ, ბავში. აა, იცი რა მითხარი? აა, რატო არ გაჭმევს მე ვნახე სტორი და ჩავი ფსისი. არავის არაფერს არ გაჭმევს. რატო არ გაჭმევთ კამფეტებს? არ კამფეტები ისედაც არ უყურს ჯერ ესეთი, მაგრამ აი რაღაცა ბურბულშელა თუ ჩიფსი. ჩიფსი რაღაცა რაც არის, ანუ არ ან ერთს მოგიგდებს ისიც ძალიან რომ შეეხოთები და ერთხელ სანდროს აქ ეს ესე რა ქვია
ილია ჭამდა ესე ჩიპს რა და ჩამოუტყდა აქ რა და ეს ნამცეცი ვიგია ეგ და ილიას ძმაზე და სანდრომ ეს ნამცეცი აიხო და რა ამბავია თქო იმის მერე мама დაკარგა ბავშვი ხო იმის მერე ბავშვი მამას აღარელა და უჯერ ერთი ნამცეცის გულის უკვე ესეთი ვის გავს მითხარი ჯიმოტი ბავშვია ჯიმოტი დაუძახეთ და თვითონ ძახის ჯიმოტი და ამიტომ ჯიმოტი ბავშვია შენ დაგემს გავსა მე ჯიმოტი ვარ ახლა შენი აზრი არა მაგაში ხო არა აი ზოგადად რა ხასიათის თვისებებში როგორ ამში იცი რა ხასიათის თვისებებში ვიზუალურად мамას გავს ზარი ვიზუალურად და მამამის დაემსგავსა და სიცელქით მამამის ეგეთ ცელქი არ იყო მე ვიყავი ეგეთ ცელქი მაგრამ ეს არის რაღაც ენერგო ვამპირი და რაღაცა ჰიპერაქტიულზე ჰიპერაქტიული ბავშვი არის ეხლა თან განიცდის მეორე ბავშვის მობრძანებას გაიაზრა ეგ კი და მე არ მეგონა რომ გაიაზრებდა 3 წლის არის რას მიხდება და რომ წავიყვანე ნეიროპათოლოგთან იმიტომ რომ ბავშვი ისედაც ძალიან ცელქი უცებ რომ შეიშალა და გადაირია და ყველაფერი პრობლემა გახდა ჩვენთვის ოჯახის წევრებისთვის ბავშვის ჩაცმა გახდა გაყვანა შემოყვანა დაძინება გაგვეზარა ან საერთოდ ყველაფერი და მე ერთმა ძალიან კარგმა ილიას ნეიროპათოლოგმა მითხრა რომ ანუ შენ სად ბანო ეს აღიქოს თუ აღიქოსო ეხლა ყველაზე კარგად. მე მეგონა რომ მაგდროს ის არის პირიქით რა. მაგდროს აღიქ ყველაზე მეტად მაგდროს თითუმეტეს თუ ეჭვიანია ბავშვი და ისე აღიქავს რომ მართლა ვერ წარმოვიდგენ რა დღეში ვარ ოჯახთან ბაღი არ არის და მოკლედ. აუ ბაღიც არ არის ხო და სახში ხართ 24 საათი. არა, სახლიდან ვერ გაგყავს. ანუ თუ გავიყვანეთ მე ვეღარ შემოგყავს. ვერ ვაცმევ თუ ჩაევასება ხო ბოდიალიევასება რა საერთოდ ანუ ყველაფერს გი ანუ ყველაფერს გვი პრობლემებს ეხლა მაგრამ იმედი მაქვს რომ გაჩნდება რომ რაღაცა ჩავრთავთ ამ ბავშვსაც ამ ბავშვის მოვლაში და რაღაცა გამო რაღაც დროს შეგუება მაგრამ ჯერჯერობით ძართულად დედა თქო ბიჭო რუსკა მაყაშვილი დედა ანუ აი უკვე ორი შვილის დედა რუსკა ერთად გაზდილები მაგრად გადის დრო ძალიან სტრაფად გადის დრო აუ შიგნეტირი შეთავს ფიცა აი შე გუკერჩი ვტირი რუსკა მაყაშვილი რო დედა თან კარგი დედა რო ხარ ამაგარია დასტოინი დედა რო ხარ დასტოინი დედა ხო ანუ აი დედა ხარ რა ხო ხდება არა ძიტის გარეშე ზრდით ჩვენ ხართული არ არის მერე აიცი რა არის არა შენი გრაფი ეხა ეს წელი გასაგებია პანდემიის გამო მაგრამ ზოგადად ეგეთ გრაფიკში ყველგან თამდან ყავდა ყველა სპექტაკლი იცის, ყველა როლი იცის, ხო? ყველა როლი იცის, პატარა გაჩენთ, ჯერ ერთი არც ერთი წამი არ გავჩერებულ ვარ ფეხბურთის პერიოდში, მე რო გაჩნდა ეგრევე. ეს ხო იცი მარტო იმაზე არ არის დამოკიდებული ბავშვის ძნაზე. აი შენ თვითონაც როგორც მიუდგები, მე მგონია რომ ეს აი გაჩნდა თუ არა გავიყვანე. რეპეტიციაზეც გავიყვანე, გახმოვანებაზეც გავიყვანე. დედა ჩემთან მიმყავდა ტოვები. კიტიროდა, მაგრამ კი არ უნდოდა, მაგრამ მაინც დაკავდა. არა მოუღია. და ყველგან რა საერთოდ ამიტომ არის ძალიან კონტაქტური რა ამ ხრივ რა ნუ პრობლემა არ აქვს დარჩება შენთანაც თავარი აჭამა ჭამისტი არის მაგარი ჭამისტი არის და ესეც მგონია რომ იმის დამსახურება რომ მე არავიკრძალე არაფერი ვთქვათ ბუნებრივი კვების დროს ან ყველაფერს ჭამდი საერთოდ და ისიც ახლა ყველაფერს ჭამ რეებს ლაპარაკობს რუსკა მაყაშვილი დედა თქო ბიჭო რუსკა მაყაშვილი რეებს და თან საქმეც არ ამიკრძალია ყველაფერს ვაკეთებდი გადაღებებსაც დავდიოდი ეთერებიც მიმყავდა და ყველაფერს ხო მე ჩემებს გამიცი თქო ხო ერთად ისვენებდით რა და ვიცი რა დერსკი ბავშვიც არის რა мама შენზე გიждდება ილია ხო მითხრა ფოტოები ნახე ძალიან სასაცილო мама ჩემის კისერზე ხო და papa ჩემთან ერთადაც აი ძალიან ვიცი ლარზე კი ბატონო სანაპიროზე ბათუმის სანაპიროზე ილიას ეგი თამრიკო ჩაიყვანდა და ეგრევე თქვენებთან მოკურცხლავდა ხოლმე და იგიჯდა მე რა შენი მე კარგი ფოტოები მაქვს რაღაცები მეც მაქვს ეგ ფოტო თამრიკო ახსენე და თამრიკო ბაიკერი გახდა ხო თამრიკო ბაიკერი გახდა მალადეს დედა რა ვიცი რა დიდი გახდა მე ვნახე კოფეინთან თამარა კალბატონი თამარი ვნახე ზაფხული რა ზაფხულში ვნახე ბაიკი თვეყავი მისული რაღაცებს ლაპარაკობდით და მეც მყავსო მოგატყუა არა რა მომატყუა კი და მე ფეისბუქზეც დამიდი მართლა არი რა როგორ ულოცავდი ისე გაგი გაგადავა მაჩუკესო ჰარლი კი ბატონო მე ქალ დევიცონის ფოტო დადო და დააწერა ზემოდან რომ რუსკა ძალიან დიდი მადლობა დამთაგა და თელ თბილისს ეგონა რომ მე დედაჩემს ჰარლი დევიცონი ვაჩუკე და მადლობა დიდი აი როგორ ჯეროდა და არ დაიბნა ძალიან სერიოზულად როგორ მიყვებოდა და მე რჩევებს უაზრებდი რომ აი ეს 20 ხამერი როგორი უნდა იყოს იცი ახო 20 ხამერი ესეთი უნდა იყოს კი ბატონო კი რატო მეღადა მეღადა უნდა მეთქვა ეხა მაგაზე რომ აი ბაიკერი დედაც მომიყევი როგორია თქო თურმე რომ ყავდეს იქნებოდა მაგრამ ნუ ჯერ ვერ უკვე არა ეგ ტიპაჟი არის იმიტომ ხო ხვდებია ტიპაჟურად გონია რომ თამარა ბაიკზე ჩაულებრივი მოვლენა არაფერი განსხვავებული არ არის რა ესე მაგრამ არა ვერ კაი მომიყევი ხთიადეს ვაპარაკობთ რაღაცებს რა ხდება აბა ყველა ბევრი მყავდა უკვე მსახიობები და ერთი ტკივილი გვაქვს ყველას. ყველას ერთი ტკივილი გვაქვს და ძალიან როგორ გადაგაქ მომიყევი უთეატრობა. მართლა არ მეგონა რომ ეს ერთულად გადავიტანდი. ნამდვილად არ მეგონა. იმიტომ რომ ყოველთვის რაღაც ესე
ვიცი საქმე თუ არ მაქვს თეატრში არ დავდივარ ხვდები ანუ ხო არსებობენ ადამიანები ვინც თეატრში სულ არიან მსახიობები რომლებიც ანუ საქმე გაქვს ისე რა ხო მეც ეგრე ვარ იდეაში რა მე არ მეც ეგრე არ მიყვარს ფონის და მაინც დიდი მე თუ საქმე არ მქონდა რასაც არ მიდიოდი თეატრში მაგრამ ნუ და თან საქმე სულ გაქვს ანუ ჩვენაირ ადამიანებს ყოველთვის ჰქონდა საქმე ანუ პროსტა ანუ არასდროს არ ყოფილი თან ახალწლის პერიოდში თეატრში სპექტაკლში ყოველთვის განაწილებული ვიყავი იმიტომ რომ ახალწლის სპექტაკლები იყო რაღაცა და დღეში 2-3 სპექტაკლი ჩაოლებრო და უცებ რო აი საერთოდ თეატრის გარეშე რჩები და არ წარმომედგინო რომ ეს რთულად გადავი ანუ ეხლა ძალიან რთულად გადამაქვს და თან რო არიცი როდის ყველაფერზე რო ლაპარაკობენ გარდა თეატრისა სკოლებზეც კი ლაპარაკობენ სკოლის დაწყებაზეც კი ლაპარაკობენ და თეატრზე მაინც და თან მიუხედავთ იმისა რომ გონია ნუ შეიძლება ჩემი პირადი აზრია გონია რომ ყველაზე მარტივად შეიძლება თეატრში დაიცვა რეგულაცია მომიყევი როგორ გეხვეწები აი როგორ მე არ შეიძლება არ მიფიქრია არა ხო ჭადრაკულად მაგას იძახე ჭადრაკულად ატო შეიძლება თეატრში დასხდეს მაყურებელი ჭადრაკულად პირბადი ალბათ გონია რომ დღეს იყო რაღაცა კაკრას ინტერვიუ დილით ეკითხა და მისვეს და იცი რა მგონია განა არ შეიძლება ანუ მგონია რომ ადაპტირება შეძლებს თეატრი ამ რეგულაციების ჩარჩოებში მაგრამ თეატრი იქნება ის თეატრი ანუ ის ჯადოსნური აურა მაყურებლის კომუნიკაცია ეს ყველაფერი ეს არის ჯადოსნური მაყურებლის კომუნიკაცია ეხლა ისედაც შეიძლება რომ ანუ რამდენკაციანი დარბაზია ბოდიში რუსთავის თეატრი რუსთავის თეატრის დიდი სცენა 800 ხო და ნუ ეხლა წარმოიდგინე თქვენთან რომ ჭადრაკულად დასო ან 800 კაცი განახე რომ მაინც 400 კაცია დასვი პარტერში რაღაც ანუ არ ვიცი მცირე სცენა გამოიყენე ექსპერიმენტალური სცენა გამოიყენე პირიქი დიდი სივრცე არის რუსთავის თეატრის დიდი სცენა პირიქი დიდ სივრცეში დასვი ცოტა მაყურებელი მაყურებლის ჭიაც გაახარე და მსახიობების ჭიაც გაახარე. ერთი წელია მსახიობების სცენაზე არ მდგარან. უკვე რაღაცებს ანუ ხო ხდები მინდორში და ბალახბულახში და სათავად კი ბატონო, ყველაფერს მივესალმებ, მაგრამ ის რაც მოკლედ ყველაფერი თეატრი რაც არის, რაც მე მიყვარს თეატრში, ხო? მე ყველანაირ ყველაფერს, ყველა თეატრს პატივს ვცემ და იმ ახალ სტილსაც პატივს ვცემ, სადაც ყველგან პერფორმანსებს აკეთებენ და მნიშვნელობა არ აქვს ხელოვნება შეგიძლია ყველგან დაინახო. რა თქმა უნდა, მაგრამ აი ეს რაც პირადად მე დამაკლდა და ალბათ ძალიან ბევრს დააკლდა ეს პროცესი იგივე რეპეტიციების პროცესი იგივე პრემიერის შეინძახი ფარდის აკეთხარეს ჩვენ ხარ ფარდის აკეთხარეს დარწმუნებული ვარ რომ ძალიან ბევრი ადამიანი სენატრებად პარტერში ჯდომა ან თუნდაც ბენუარის ლოჟაში ჯდომა ხო ხვდები ანუ თეატრი ფარდა გაიხს ანუ სპექტაკლი არ შეიძლება ანუ ხელოვნება არ მე არ ვლაპარაკობ მარტო თეატრზე ხელოვნება ძალიანად რაღაცა ანუ ყველაფერზე თითქოს პასუხს გცემენ გარდა იმისა რომ კულტურა სადღაც ჩამარხეს და აბსოლუტურად ყველას გადაუკეტეს რაღაც სასუნთქი გზები და ვერ ხვდები უბრალოდ რატო არ შეიძლება რომ უბრალოდ ლაპარაკი დაიწყოს ამაზე რომ რაღაცა გამოსავალი რაღაც ხსნა ვიპოვოთ იგივე მსახიობებისთვის იგივე საჩი მომშავე ადამიანებისთვის ეხა მოლები ხო იხსნება გამარჯობა ანუ სალონები ხო იხსნება ხო ხო ცუდად არ გაიგოთ ანუ მოლებს და სალონებს ცუდი მაგალითი არა არა მანდა ვარ უყურე თუ მოლში შესაძლებელია შესვლა კი ბატონო და ხალხმრავლობა გასაგებია რაოდენობა და ხალხმრავლობა არის ხო მაგრამ ნუ რაოდენობა ისეთ როგორც იყო არა ხო არის თეატრთან შედარებით ხო არის ანუ ჩვენ რა დავაშავეთ? ხო და მე უბრალოდ არ ვიცი რა და მაგას მე ერთადერთი რა გამეკვირვა იცი რამ გამაკვირვა ყველაზე აპოლიტიკური ადამიანი ვარ ვინც არ მიცნობთ ანუ მიცნობთ ანუ ერთი მხარეც ყოველთვის მეხატა და პირდაპირ უძახი მეორეც მეხატა და არც ერთის ფანი არ ყოფილვარ და არც ერთი არ მეზიზღებოდა გამარჯობა და არც ერთი არ ამირჩევია არასოდეს ხო არჩევნებზეც არ დავდივარ ხო ანუ მე დავდივარ მე არ დავდივარ ანუ მე ესმაქრო რომ არ მინდა მე ვინანო ხოლმე და ხო მესმისო ცუდი მოქალაქეობრივი პოზიცია მაქვს მაგრამ რისი თქმა მინდა მე რომ არასტორი მოქალაქეობრივი პოზიცია ხო არ მინდა რომ ეხლა რასაც ვიტყვი იდეაში არ ემსახურება თავრობის კრიტიკას. ვინც არ უნდა იყოს იგივეს ვიტყოდი. ნახე რეგულაციების სია, როდესაც შემოვიდა რა რეგულაციები იყო თეატრის სპეციფიკა თავიდან. ანუ ერთი პერიოდი თავიდან რო დაიწყო თითქოს პირველი მოდელი შემოგთავაზეს რეგულაციების, რომელიც იყო ესეთი. თუ სწორად მახსოვს, შეიძლება რაღაცეები მეშლება, უყურე. ყველა კოსტუმი უნდა ყოფილიყო თუ რაღაცა ერჯერადი. ანუ უყურე, რამდენად ამას რო წერ, თეატრს რო უწერ ამ რეგულაციას, როგორ ვერ უნდა ერკვეოდე იმ თეატრის სპეციფიკა, ზოგადად თეატრის სპეციფიკა, რომ ამას ახი რეკვიზიტი შეამცირე, კაი, შეამცირე ჯანდაცვა. სახელებით? ერთჯერადი როგორ გავხადო? ანუ 10 კაციან სპექტაკლზე მეტი, ხო, ანუ 10 კაციან სპექტაკლ რანაერა თუ პიესაში არის 200 პერსონაჟი. ანუ მიხვდი ვიღაცა ისეთ ტიპს ებარა, ან აბარია ეს. ანუ მას რა რტყმაში არის? ვაფშე თეატრთან ახლოს არ გაუვლია.
ეს რო შემოგთავაზეს ეს რეგულაციები, მე მეხვდით რომ ნუ ეს დეგენერა, ამას ვერ ვიზავთ. ამიტომ მოდი დავკეტოთ ალბათ. ეს არის სპეციალურად შემოთავაზებული რეგულაციები, რომელსაც ვერ იზამ. აა, შენი ძახი იმიტომ არის რომ სხვა გზა არ დაგიტოვეს, ხელფას რო გაკლებენ და გეუნებია რომ. არავინ არ იცის, ხო, ნუ ფაქტია ის, ფაქტი არის ის რომ ერთი წელია თითქოს ყველაფერზე რაღაცებზე ლაპარაკი არის, გარდა იმისა რომ თეატრი, კულტურა, მარტო თეატრზე ვარ, კულტურა. ხო, კულტურის სფერო რა. კინო. არა მე ისედაც ვიცოდი რომ პრიორიტეტული არ ვიყავით არასოდეს. ძალიან მე არ მეგონა რომ ეგეთი არაფერი ვიყავით, ხო? საქართველოს სადაც ამდენი თეატრია. ხო და ამდენ თეატრს მე და შენ ხა ობიექტურად ზღანას ვახსენეთ, სანამ ჩავთავდით. კიდე სახელმწიფო თეატრის არტისტებს საწუწუნო არ გვაქვს. შემოქმედებით ხარეს და ტკივილს თავი რომ დავანებო, ჩვენ გვაქვს ხელფასი. არსებობენ თეატრები, რომლებიც საერთოდ არ არის. საერთოდ ბილეთ გაყიდული ბილეთი იყო მათი საცხოვრებელი მინიმუმის და მაქსიმუმის და ეს ტიპები დარჩნენ ჰაერს. გლოვოზე ვლაპარაკობდი წერა. ეგ არის ყველა ერთ-ერთი უდიდესი ტკივილი ჩემიც, იმიტომ რომ ეს ფანტასტიკური თეატრები, რომლებიც არ არის სახელმწიფო თეატრები, რომლებიც გამომუშავებაზე იყვნენ და დასწორებას და ასე შემდეგ ასე. შეიძლება საერთოდ აღარც იარსებონ ძალიან მალე თუ ეგ აქცოდა. ეხა ვნახე პატაცი კოლიას პოსტი იყო. ხო. რაღაცა ეხ დღეს გადავაწყდი რა სანამ აქ მოვიდოდი. ხო არიცი რომელიღაც თეატრს დაეწვა გარდირობი არა სახელმწიფო თეატრს. და პატას პოსტი ვნახე სახში რომ უნდა გავაზიარო და რაღაცა დაიწვა გარდირობი, ანუ მთელი ეს ნაგროვები, ნაწოლები, რეკვიზიტები და რაღაცები დაწვეს. ახსოვს. და დახმარების პონტი იყო. კი, მეც მქონდა გადაშენება. მეგობრებო, აუცილებლად სახში რომ მივალ, ნახავ ამ პოსტს, ლინკს შევაგდებ და ვისაც არ გეზარებათ, ანუ როგორც მივხვდი, ეს არის არა სახელმწიფო თეატრი, ვერ დავიბრალებ რა არის, იმიტომ რომ არ მახსოვს, რომელი არის უფრო სწორედ და ჭირდებათ ის რომ დაეწვათ, ან გაუნადგურდათ რაღაცა მიზეზის გამო აღარა აქვთ ეს მინიმუმი, საარსებო რაც ქვია კოსტუმი და ასე შემდეგ. და რაღაცა ფონდი გაკეთდა ან რაღაც ანგარიში და მე ამას ჩავაგდებ, ვისაც სურვილი გექნებათ, ალბათ პატარად ნებისმიერი თანხა საქმეს გააკეთებს, რა, იმიტომ რომ კიდე ერთხელ ვძახი, სახელმწიფო თეატრებს არ გვაქვს კიდე რაღაც პონჩი ჯერჯერობით საწუწუნო, იმიტომ რომ მარტო შემოქმედება გვაკლია და არიან თეატრები, რომლებიც პირდაპირ მიმული არიან ამაზე. იმასაც ნუ გაიგებთ ცუდად და გთხოვთ, რომ ისე არ გაიგოთ, რომ ხა არტისტ ჩვენი სფერო მინდა რომ ზემოთ რაღაცა რომელიმე სფეროზე ზემოთ დავაყენო, რომ ჩვენ დაგვეხმარეთ სხვას არა. უბრალოდ გიყვებით გასაჭირს, როგორც ჩვენ ხედავთ რაღაც არტისტები აქეთ ამ ხრიდან. ეძებ მაგპოს? ეძებ, ხო, მინდა რომ. და დილი წავაც რაღაცა სკროლავდი რა და პატაციკოლიას გვერდზე გადავედი რეჟისორია ჩვენი მეგობარი, რაღაცა მინდოდა მენახა და ზუსტად მაგას წავაწყდი. ხო, და ართულად ეს. ზან, წარმოიდგინე რომ კოსტუმები აღარ გაქვს, არაფერი აღარ გაქვს და ეგ იყო დედის ერთა. ანუ აი ბილეთის ფულით ناقიდი რაღაცეები. კაი, მოკლედ იმედია რომ ამას ეშველება. ტელევიზიაზე მითხარი რა, მე აღარ ვეკარები ცოცხალი თავით და. შენ მართლა რატო გავარზე ვარ ყველანაირად და შტუმრათაც შეათად დავდივარ. რატო რა მოხდა? ანუ მომწონს, არ მინდა რა. ანუ გააჩნია ხა ბანჭები. მომწონს, არ მინდა. უყურე, მოდი ესე გეტყვი რა. აა, შენ გაქვს ის ბედნიერება პირდაპირ გეუნები რომ გასულ გასართობი და ისეთი გემოვნებიანი პროდუქტებია შენთან, რასაც ოცირდება რა, იგივე ვოისი, რასაც მინდა რაღაცები ვილაპარაკოთ და ძალიან მომწონს. ანუ დღეს ვთვლი რომ ტელევიზია როგორ არ მიყვარს და ძალიან მიყვარს. ან არის ფული არ აქვს პირდაპირ ვიტყვი, ხო ხტები და მე ჩემი საქმით, სხვა საქმეებით სამჯერ და ხუთჯერ მე ჩოვლობ და ჩემი თავის უფროსის მე ვარ და ამიტომ არ მინდა. ან არის იმდენად პოლიტიკური ეს ყველაფერი რომ მაგრა დავიღალე, არ მინდა რომ ან სადმე გამზილონ ან აქეთ ან იქ, ხო ხტები, პოზიცია არ მინდა რომ მომანიჭო, რომელიც რეალურად არ გამაჩნია იმის გამო. შენ თუ არ გინდა ვერ მოგანიჭებ, მე მომანიჭე. გეგონოს, მე ძალიან ბევრჯერ გამზილეს რა, არაერთხელ, ხო ხტები და ალბათ გამართლებაზია ვიღაცას ეგრე აქვს, ვიღაცა მე არ. და ამიტომაც დავდივარ მარტო ისეთ შოუებში, რომელიც ჩემი მეგობარი უნდა იყოს წამყვანი, ხო ხტები? აი ხა სიტყვაზე რუსთავიორში ვიყავი რაღაცა ჩიკოს და ფაცკას შოუში და რაღაცა არ გაჩერდეთ, მაგრამ აუცილებლად ჩემი მეგობრები არიან ორივე და სიამონებით მივიდოდეთ და პროდუქტიც ისეთია, საყვარელი, არაპოლიტიკური, არაფერ შოუში. მე გამიჯვისება რა, გავენიჯი, გამომიჯინა ყველაფერს. შენ მითხარი ეხა ვოისზე ვლაპარაკობდით ერთ-ერთ საუკეთესო პროექტზე უდაოდ და წინაზე ლიზამ ყავდა ყენია მაგას ვლაპარაკობდით რომ ესეთი მენტორები ეხლა როგორცა ყოველას პატივსცემ უბრალოდ ნიაზა რომ დაემატა და ნიკარა და შენ მითხარი რომ მეოთხე არ ვიცოდი ხო არ ვასპოილერებ ხო შეიძლება თქვა არა არა ყველა ცნობილია ვოისი კორკოტა არის რა კორკოტა სალონა კი აა მომიყევი რა ხდება რა როგორი მზადდება იცი რა ნუ ჯერ ეს ერთი ვიტყვი იმას რომ ძალიან მიხარია რომ მე ვოისი მიმყავდა 2013 წელს ოღონდ იმედზე და ეს იყო საბავშვო ვოისი და მაშინაც ვფლიდი რომ მუსიკალურ შოუებში საუბრობთ ან ბადალი არ ყავს ნამდვილად მაშინ აკეთებდა სხვა გუნდი თუმცა ეხლა აკეთებს
საოცარი გუნდი, მართლა ვისაც უკვე პირველ არხზეა. ხო, პირველ არხზე არის, მაგრამ Nova Production-ი აკეთებს. როგორ მიხარია რომ იხოდება საზოგადოებრივი? საზოგადოებრივი არხი ახლა გახდა ჩემი აზრით ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო არხი. მე აკუსტიკაზე ვგიჟდებოდი, ამ შეფებზეც ვგიჟდებოდი და მაგარი პროექტები აქვს რა. ხო, Master Chef-ი აკუსტიკა, საქართველოს ვარსკვლავი, ამიდა რამე გამოჩნდა. ძალიან ბევრი კარგი გადაღება. ძალიან კარგი შუადღე აქვს და ძალიან მიხარია რომ ეს გუნდი რომ მოთანაც მე თქვა მუშაობდი 2015 წლიდან რუსთავიურზე და სადაც X ფაქტორი მიმყავდა და მე უკვე ნიჭიერის შიურიშიც ვიჯექიმა და ანუ ეს გუნდი Nova Production-ი ანუ იმიტომ კი არა მართლა ანუ ძალიან ბევრი მქონდა შემოთავაზება რომ წამოვიდე თქვა იმიტომ რომ ესე კონკრეტულად კონტრაქტი არ მაქვს ხოლმე აი ტელევიზიასთან ხვდები პირდაპირ Nova Production-თან დებ ხოლმე კონტრაქტს და ანუ თქვა რომ თავდება პროექტი მე 1-2 თვე არაფერი როგორც გამი შოუზე ვიყავით ერთ დროს რა ხო არაფერი არ მაქვს და თქვა მე ისევ რაღაცა იწყება და თუ უნდათ მე ძახიან და არასოდეს მე იმის მელოდინში აი ყოველთვის მირჩევნია რომ დაველოდო მათ და მათ პროექტებს ვიდრე თქვა რაღაც სტაბილურად წავიდე რომელიმე ტელევიზიაში ხვდები არ შე და აკეთო ის რაც არ გინდა ხო ხელფასი გამოაკეთო ისე შეიძლება ანუ კი რაღაც დროს მიდიხარ იქამდე რომ გჭირდება გინდა სტაბილური შემოსავალი რომ აი ანუ პროექტიდან პროექტს არ ელოდებოდი ხვდები მაგრამ იმდენი საერთაშორისო სოფლიოში საერთაშორისო პროექტი წავიყვანე მუსიკალური, არა მუსიკალურის ნაწილი. ვიყავი რომ აი რაღაცა ის დამემართა ხოლმე აი რაც განო. ხო, ხო, ხო. ანუ ძალიან დიდ გამოცდილებას ვიღებ, წარმოიდგინე, უდიდეს გამოცდილებას ვიღებ, ანუ პირდაპირ ეთერში სოფლიოში რაც საუკეთესო შოუები არის მუსიკალური და არა მუსიკალური იგივე Master Chef-ი ხვდები Got Talent-ი რომელსაც ქართულად ნიჭი ხვდები ყველაფრის ნაწილი ვიყავი ხვდები და ეხლა უკვე მარტო მიმღავს ანუ საქართველოს ვარსკვლავი მარტო წავიყვანე. ეხა მარტოა ვოის, მარტო ხა? და ვოისიც მარტო მიყვა ხვდები და თან ქალი ვარ და თან ცოტა ფემინისტურად უდგები ამ საკითხს. აი ამხელა ესეთი იმას კი არ ამბობ რა, კი არ ვიცი, მაგრამ აი უბრალოდ გოგოების სახელით ამბობ რა, აი რაღაცა ამხელა ესეთი დიდი რაღაცა წონიანი შოუები რომ მარტო შენს ხრებზე არ უკვდე, მაგრამ ჩემს ხრებზე ანუ ჰოსტი ვარ ხვდები, ანუ მასპინძელი ვარ. მაგრამ როგორ არის ერთი შენ ხარ ძირითადად წამყვანი? და კიდე ეს ოთახის ხო ვოიში არა ვოიში არის ესე აა სანამ ბრმა კასტინგები არის ანუ სანამ ზურგიც ხედავ ხო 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 წამყვანი არის ოთახში გულშემატკივებთან ერთად ანუ ერთად უყურებ ის შემოტრელდებიან ვინ არა და შემდეგ უკვე გადმოდის სცენაზე რინგებზე ხო ლაივების დროს ჯერ არის რინგი ხო და მე უკვე ლაივები იწყება და სცენაზეა და ეხლა როგორ იქნება არ ვიცი ანუ იმიტომ რომ სპონსორები რაღაცა ოთახები წესით არ ვიცი წინა ანუ საბავშვო ვოისზე არ მახსოვს ოთახი თუ მახსოვს არ ანუ რაღაცა 2013 წელს იყო და რატომაც ეს გამო მოდესეთ 80% წამყვანის თუ მეტი არა ყველაფერი დგას შენ წამყვანობის მხრივ კი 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 და ძალიან მიხარია და ძალიან მღელავდი იმიტომ რომ მაშინ მოხდა რაღაცები საქართველოს ვარსკვლავზე საქართველოს ვარსკვლავი პოპაიდოლის ხო ვიცი ანალოგი და რაღაცები მოხდა და მე და ვანიკო ნუ ჩემი არ ვიცი სისხლი და ხორცი სცენიური მე უღლე ხო და ეს არა ქვია რაღაცები მოხდა ვანიკო წავიდა სხვა არხზე და უცებ მივხვდი რომ ვაიმე დედა ნუ ეს ტანდემი იყო ხო რომელიც აწყობილი ქონდა ხო აწყობი ჯერ ძალიან დიდი კომფორტია როდესაც ესეთი პარტნიორი გიდგას გვერდი ზოგადად თუ კარგი პარტნიორი ისედაც ხდები გააჩნია რომ შეიძლება დაგტანჯოს ვიღაცამ და ხა ვანიკო ვანიკო კახაკინწურაშვილი ესეთი პარტნიორები გვერდი რო ხავს ან წამყვანობის ამბავს ჩემ სუბიექტურ აზრს გეტყვი მხოლოდ და მხოლოდ მე ძალიან ისე უდგები რა, ანუ კარგ წამყვანს და არა კარგ წამყვანს, ლაივ რეჟიმზეა საუბარი რა. ხო, ლაივ რეჟიმზეა, თორე ისე ხა 700 დუბლი რო გაგდა ჩაგაწერნებენ ეგ სხვა არის. ანუ ნამდვილი წამყვანი ჩანს ლაივ რეჟიმზე რა, მინ როგორია. ჩემთვის საუკეთესო წამყვანი ერთ-ერთი მაინც პირველი არის გამოცდილებინა გამომდინარე დუტა, ანუ რომელსაც შეუძლია რომ ალბათ ყველაფერი გააკეთოს და დუტაზე მაგარი არავინ არ არის, ტანდემი როგორც ასეთი წამყვანების არასოდეს და იმიტომ რომ აქ ხარ და ასე შემდეგ არასოდეს არ მინახავს მაღაზე უკეთესი ტანდემი ვიდრე ქონდა ჩენ და კინწუს GDS-ზე. კი ბატონო. ანუ არასოდეს არ მინახავს ეგეთი დერსკი წაყვანილი. აა როგორიც მიუხედავთ იმისა რომ ანუ აი ვანიკო და ფაცკას დუეტის კარგი იყო, ანუ ბევრი კარგი დუეტები იყო, ჩემთვის კონკრეტულად შენი და კინწუს დუეტი იყო აი იდეალური მაგალითი როგორ უნდა წაიყვანო ორმა კაცმა. ლაივი. ხო. ეს იყო ყველაზე ყველა როგორც სიტყვაზე ხო ანუ საუკეთესო მაგალითი იყო და მაგრამ ხო ასე ვაფიქრე რომ მე ძალიან დიდ სიამოვნებას ვიღებდი კახასთანაც და
ვანიკოსთანაც, ну, მოხთა მოკლედ რაღაცა და მივხვდი, რომ აი რაღაც ისეთი ანუ დასაყრდნობი რაც არის, ну, უცებ შეიძლება, ну, პირდაპირ ეთერი ყველაფერი შეიძლება მოხდეს, უცებ შეიძლება. კი. და რაღაც დასაყრდნობი გამომეცალა ძალიან სერიოზული, მაგრამ ну, იმასაც მე სიამოვნებაც მივიღე. ეგეც გამოწევაა, როდესაც დაძლევ ამ ყველაფერს და მივხვდები, რომ ვი მარტოც შეხედე? შეხედე ბიზიკო? მარტო ძალიან კიდე სხვანაირადაც. უკვე სხვანაირად. როდის იწყება მითხარი, როდის იწყებთ? იცი ზუსტ თარიღს ვერ გეტყვი ახლა ჩაწერები იწყება უკვე ძალიან მალე სადღაც ერთ კვირაში ვიწყებთ ჩაწერებს ერთი სული მაქვს რისი თქმა ჩემი ძლი არის ის რომ საოცარი სტუდიაა საოცარი სტუდია მართლა უმაღლესი ხარისხის სტუდია აქვს voice და ხარისხი იქნება უდიდესი ჯერ ესეთი ნუ მარტო კოუჩებზე რომ ვილაპარაკო ანუ აი კოუჩებზე რომ ვილაპარაკო ნიაზი დიასამიძე نيكოლოს რაჭველი, სტეფანე, დიახაც, დიახაც და კორკოტა. სალიო, ну ай, ჩემი აზრით ფანტასტიური და 4-ეული არის მართლა. და ну, პრინციპში, ანუ თამასა რაც დაიდება, ალბათ ხვდები, ხო? და ძალიან მიხარია რომ ამის ნაწილი ვარ, დიდი მადლობა ისევ და ისევ Nova Productions მართლა, იმიტომ რომ მაინც ხა ეხლა ხანს მორჩა ნიჭერი იმედზე. ხვდები და მაინც ნახა იმედზე ხან იმედზე ვარ ხან იქ ვარ ხან აქ ვარ ხან იქ ხან. მაინც და გიფხა აქაც მე ვარ იქაც მე ვარ და ჩემთვის ეგ საინტერესოა და მოკლედ ეხლა ჩემს ესე თქვათ რა ქვია იმას რა ქვია ჩამონათვალი რომ პორტფოლიო და პორტფოლიოშიც ემატება ეხლა არა სუპერ სუპერ აუ დიდების ვოისი პატარები ეწერა წარმატებები ძალიან მინდა რომ სუპერი გამოვიდეს და მგონია რომ კი სუპერი კი არა ბევრად მაგარიც გამოვიდა. აი აი ნახავროს და უბრალოდ ხო აი ეგ ეგ არის. რა კარგი იქნება. რა მოლოდინს არ მგონია რომ მაგარია. კონკურსები არ ვიცი ხა იქნება. აი ეგ უნდა მეკითხო ყურე უფლება აქვს უკვე სტარებს გამოსვლის? ყველას აქვს შენ შეიძლება გამოხვიდე. არ მინდა იყოს მე ერთხელ. მე ხო ერთხელ გავკადნიერდი და გავედი მხოლოდ ქართულზე. და ძალიან კარგი იყო, როცა მეგობრები გათრევენ ტური და ტურში, ანუ აი პირდაპირ ხდებოდი, რომ სოფონი ჯარაძე აი ალბათ მეგონა რომ დანი ჩედიოდა პროდაქშენში, შეეუნებოდა რომ აი პროსტა არ გადაიყვანთ და ყელს გამოგჭირით ყველას და ბოლოს უკვე ათეულის არჩევაზე ეთყობა დარა დაუბლაგ და ხო ხტები და უთხეს რომ ეხა გადი აქედან შენ და ვარდოსანიძე. ხო და მესმის რა და იცი რა მაქვს ხოლმე რომ ხანდახა უსამართლო მგონია რომ აი ვიღაცა სვეჟი ტიპი რო არის. ხო. და სამაუჭკა რა თვითონ რო გამოდის და ამ დროს ეჩითება სიტყვაზე ვიღაცა ორჯერ მოგებულ პროექტი და რაღაც. ეგ არა. იცი რა მაინ სახალხო პროექტი როც არის არ გაქვს უფლება ვინმეს დაუშალო რა ეს უკვე შენი შეგნების ამბავია. იქაური სტანდარტი როგორ არის? ყველა სტანდარტი ეს ერთია ანუ. ანუ მან თუ უფლებები არა გაქვს რაღაცა სტანდარტი რომელიც ორიგინალის არის და სხვა შეცვალა. რა თქმა უნდა ჩამოდის კიდეც პროდიუსერი და ის აკონტროლებს ყველა აბსოლუტურად ყველაფერს და ანუ თქვათ თავის ბიბლია აქვს voice და ანუ ვერ იგივე წამყვანის ხაზიც იგივე კოუჩების ხაზი ყველაფრის ხაზი აბსოლუტურად დაწერილია და მაგას ვერ გადახვალ, არ შეიძლება, არ შეიძლება. ხო, შეზამსაც ეს ეგე ორიგინალშიც ეგრე არის რა. კი. იცი ეს ადამიანის შეგნებაზე უბრალოდ ხა 16 კონკურსი თუ მაქვს მოგებული, რატო უნდა წავიდე კიდე კონკურსში? ხო, ეგეც არა, ნუ პრიზი რა არის, მითხარი და გეტყვი. აა, ეხლა იმდენად ციცხალ ინფორმაციას გეუბნები, რომ ეს პრიზი იქნება. ყველა ბავშვი ხა იმას ფანქარს არაჩუქებენ, ხო ხდება? ან ბინა იქნება, ან რაღაცა რა. არა, რაღაც კარგი პრიზი, შესაბამის პრიზი. მინიმუმ 28 ლარზე მეტი იქნება, მგონია და 29 ლარი მაინც იქნება. პრიზზე გამახსენდა. მოდი. აა, სულ იმას გადავდით, რომ ესე რა ქვია, ვარდოსანიძის მანქანა ბევრად ძვირი ხის ვიდრე ჩემი ბინა. დავიწყოთ კიდე, ცეკვან ვარსკვლავი, მოვიგე მე, პრიზ თუ შევხედავთ, ანუ რეალურად მოვიგე მე. აა, მე ხა ბევრი წელი გავიდა და ძალიან არ მაინტერესებს. ვირას თქოს, თამამად შევიძლია თქვა, რომ ბედარუსკა მაგ დროს ვიყავით გოგონაში აქტიური გადაღებები და ამბები ქონდა რა და შემოთავაზეა მე პირველ სეზონზე ქონდა შემოთავაზეა მაგრამ კოლუმბიაში გავფრინდით რა მაშინ პირველ სეზონი მიმყავდა შენ მიყავდა ხომ თვალა და მე პირველ სეზონში ვერ ვიცეკვე იმიტომ რომ კოლუმბიაში გავფრინდი და მეორე სეზონში დაემთხვა ისე რომ მოკლედ ორივე გავიჩითეთ ა პროდაქშენი არის თელ ამბავში და ტატი კაცი იყო და მოკლედ ღამის შოუ ამაყობდა რა რაღაცა ჩვენი ბავშვები როგორ რაღაცა ამბავში და მე რა ჩემი იდეა ფიქსი რა არის რომ რა მინდა პრიზი მინდა რა ანუ მე მაგ ბანკის ვალები და მინდა რაღაცა ისეთი რაც გაიყიდება ანუ უნდა გაიყიდოს ისე რომ გადამიფაროს რაღაცა ნუ პატარა ბანკის ვალები ხომ არა მაინც და მახსოვს რომ გვეუბნებიან რომ ბინა არის ბათუმში ბათუმში ბინა არის ბათუმში რა ხელა ცი 1072 კვადრატი თუ რაღაცა გადის ერთი ტური აა გვეუბნებიან რომ 1100-ია. ეს მეტად ზღვის ხედი. ზღვის ხედით 1100-ია გვეუბნებიან. ჩვენ ამასობაში ხო გავდივართ რა წინიდან წინ ვიბძვით. არ დაგაწეს ჩვენი ცეკვები ყო ყველაზე გრძელი 4 თვე 13 კონკურსი ჯოჯოხეთი. ჯოჯოხეთი. ნამდვილი ჯოჯოხეთი თავის ტრამვები და უბედურობები და რაღაც.
ბოლოს ირკვევა, რომ არის ეხა 70 კვადრატია გვეულები. და 70. რამდენი კვადრატია? და 70. რამდენი კვადრატია? 50 კვადრატი ეზოს ხედით. მდგომარეობა. შავი კარკასი. ანუ ეზოში რო იყურები, ესე იგი მე7 სართული ხვარი და კიდე ზემოდან აქვს 37 სართული ამ სახს. კი, ახსოვს. და ეზოში რო იყურები, ფანჯრებში იყურები. მეზობლის. იმიტომ რომ ესეთი სახლი, აი, მეზობლის აბაზანას უყურებ ხო? ესე და ესე, ანუ ვერსად ვერ გაიხედები სხვაგან, მარტო იყურები, ან მოპირდაპირ იმაში, ან ქვემოთ ნინო ქათამაძე ცხოვრობს და იქ ნინო რო ჩამოდის ხოლმე. ნინოს ხედი გაქვს ნინო ქათამაძეზე ხო? ნინო ქათამაძეს ხელს უქნევ. მორჩო. არა, შენ კიდე გეტყვი, საწოწონო არ გაგდა რატო? სამორმა მოიგო. იყო სამორი, ფინეს ვერ გადაიფოვა. ეგეც ვიცი. ანუ სამორმა მოიგო ბინა მაგნოლიაში, მაშინ მაგნოლია ძალიან დერსკი იყო. ეხა რას გავს კი იცით, ხო? გეგონება რომ ატომური ბომბი დაეცა და რაც დარჩა ეგ არის. სამორი ის ქონდა ვერისუბნის მელოდიების რეპეტიციები გვაქვს რა ერთი წინ ეგზაფხულია და სამორს ვეუბნები რომ მე თქვი აი რაღაცას სეკვამენში ვიღებთ მონაწილეობას და რა მოიგემეთ კიდე ვატყობ რომ ზამთკივნეულ თემას ვეხები რა ანუ არ სიამოვნებს რა ანუ თუ ვეუბნები რომ ოკეი ხვეწე მაგლო სუ დავბოდიალოთ მე სამორა და ვიღაც არ მახსოვს რა და ვაიძე ამიყვანე მეთქი რა მანახე რისთვის ვიბძი მეც ვიცოდე და კარჩე ბინა იყო თუ არ ვწდები რაღაცა 25 კვადრატი ბათუმიანად ანუ აი ყარე შესასვლელი 10 არა აი ბათუმიანად ხედია ხედზე, ანუ აი პროსტა. და მაგდენას რეფორმებ და кайხანი. ვერა და ბზარები და რაღაცეები. ანუ ბოლო მერვე ტური იყო მე და შემახსოვს რომ გავიგეთ ე კვადრატულობა რა. და მე ვარ მეორე პრიზი რა არ მეორე ადგილზე და Range Rover-იო. და ფასი გითხულობ რა, ფასი და 60000-იო. კი ბატონო. და ეგრევე ხვდები რომ ფინალში მოხვედრა აპრიორ ნიშნავს უკვე გამარჯვებას რა, მნიშვნელობა არ აქვს. ორივე ხო გაიყიდება 30000 მაინც ფიქრო. და მახსოვს ფინალი, როდესაც აი გეფიცები აი შეიძლება კადრში ზუსტად ესეთი გადაყარსული თავი თუ არ მაშინ რატო გადავიპარსე კაცმა არის ის ფინალი გვაქვს და აი გულწრფელად ვიძახი რა ჯერ ერთი თვლი რომ ობიექტურად რაღაცა საოცარი ნომრები ქონდა რა აი ობიექტურად მიუხედავად იმისა რომ მაგარი და თა როგორ გვინდა და ფინალში დგომა მე და ხო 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 ზუსტად ეგ იყო რა და მიუხედავად იმისა რომ თვლი რომ ბიჭი და გოგო სპონჩი ან მე ყველაზე დერსკი ვიყავი იქ ვინც კი ყოფილა თუ რა იმენა აი ყველაზე დერსკი ვიყავი მაგრამ ობიექტურად გამარჯვება გეკუთვნოდა თავისთავად ორივეს მეკუთვნოდა მოდი არ ვინა მე გეტყვი თავში რა მქონდა რა რო გვაცხადებდი რა ესე იგი და ოცრეობდი რომ რენჯი არა არა მე მქონდა ერთადერთი ოცნება უბრალოდ რომ დამთავრებული ყო ეს ყველაფერი და საფერფლეს რო ეჩუქებინათ მინდოდა რომ მომეგო აი პირდაპირ მინდოდა და საფერფლე გვაჩუქეს და არო ერთი წამი არ შემიძლია არ თქვა თავარი პრიზების გარდა გაიხსენე პრიზები თავარი პრიზების გარდა მე მაჩუქეს კიდე 500 ლარიანი ნატალის აბონემენტი. მაგრამ ჩვენც მაჩუქეს ე, გარდა. მე მაჩუქეს ეგ. 500 ლარიანი ნატალის აბონემენტი 11 ჯერ თვის შეჭრა. ვაიმე, ვაიმე. გეფიცე 4 თვე. 4 თვე ვიკვდებოდით. გვაჩუქეს რაღაც ლონდონში წასვლა. რაღაც თეატრების მომახულება და აი როგორც შენ წახვედი, ისე მე წავედი. არ გაჩუქეს, ანუ არ ჩაგაბარეს? თავანი არ ჩაბარდა ეგ არის. თავანი არ ჩაბარდა. ოახ ეს რა იყო. მე ხო დამთავრდა. ეგ ეგ მუსიკა რო იწყება, იცი რომ მართლა ელეთმელეთები მე დიდი ხანი მჭირდა ეგე. დიდი ხანი მე მჭირდა რა. ანუ მე მახსოვს ეხ მაყურებლისთვის ეს ხო არის უკვე შედეგის ნახვა რა. და იმის იქით რა ხდება, კი იციან რომ რეპეტიციები არის და რაღაცები, ანუ ისეთი ჯოჯოხეთი გავიარეთ, რომ მართლა ისეთი ჯოჯოხეთი გავიარეთ. მართლა მე დაჟე ვლაპარაკოთ და 20 კილო მე დავიკელი. მე მოვიმატე გიორგი. შენ მოიმატე. 7 კილო. მე 20 კილო 4 თვეში. 20 კილო მუხლებში ვიკეთებდი 200 ნემს, იმიტომ რომ სითხე გამიქრა მთლიანად და არიშლებოდა ფეხი. რეები გადავიტანეთ გასულ. ოთარ ტატიშვილი ესე რომელიც თვითონაც ცეკვავდა ჩვენთან საგრიმე რუსთავის თეატრში ვიყავით მაშინ და ესე იგი აი ესე ნემსებით დადიოდა და ფანგანი შენ, მე ესე ჩამოივლიდა და მე ღადაობდა ხოლმე რომ ისაო რა ქვია. მე ვაქ საცეკვავად მომედიოთ, ოი ნემსები გასაკეთებია. ო ექიმი იყო, იმენა ექიმი იყო. ყველა ორ ყოველ ორ შაბათს გვეკეთებდა ნემსებს. მე ვიკეთებდი და მე გავაგდე. მე გაბატეოთ. ერთი წამი და შენ ყველა ყველა ლაი პირველი ლაივიდან მოყოლებული რომ სუ მე ვიყავი გეტყვი აუტსაიდერებში, ესე იგი გავაგდე გაჩკა, გაჩეშილაძე. აა ერთხელ ვიყავი აუცერები, აუცაიდერებში გაჩეჩილაძე გავაგდე, მეორედ ვიყავი, ორჯერ ვიყავი აუცაიდერებში, ორჯერ. არა, არა, ორჯერ. ბოლოს პანიკა რო ავტეხე და დავსვით ჩვენი ადამიანი. ორჯერ, ორჯერ. ტატიკა გავაგდე და გაჩეჩილაძე გავაგდე. ორივე გაჩეჩილაძე ერთად.
სუსტად მახსოვს შეთავსვის. მე მახსოვს მე. არა, არა, იმენა ფოტოების. იმიტომ იდექი ოღონდ რო გაგიგდო ვიღაცა. ანუ მე ვიყავი გასაგდები? შენ მაგას უხედავდი? მე ჩემით აგდებდი ტიპი. არა, ეგარ მახსოვს. ბოლოს რო გავჭედეთ რო რა ხდება ამბის დეიტინგი აქვს, ხზარები აქვს და რატო დგას აუტსაიდერში? როგორ არის? აა, ხო, რაღაცა ეგეთ მე რა მახსოვს, იცი ხა მაგარი გიტყრა. უკვე ფინალ პიკით ვართ რა, 4-5 წვილი და უკვე სერიოზული ამბავი მიდის, რომ ყველა მაგრაც ეკვას თუ რაღაც რატი ხო გახსოვს? საოცარი კაცი რა, ანუ რობოტი, იმენა ვერ იღლებოდა თუ რა, ყველა დაღლილი რო იყო ეს კიდე ვარჯიშობდა და მგონია რომ რატი გამაგდებს. გეფიცები, ანუ ეგეთი გული მიგზნობს რომ რატისთან დამაყენებენ და რატი გამაგდებს. გეფიცები, ხო, ანუ რატი, იმიტომ რომ იდეალურად აკეთებს რაღაცა კარატის მიდგომა აქ და არ მაქვს კოსტუმი ნახი რა, რატის. რაც არ მაქვს. სპონსორი უკავდა გახსოვს? ბილაინის ბალიშები და რაღაცეები. ხო. რატის რო ჩააცვეს ფუტკარის ფორმა? არა, კულისებში ეს ტრაკით და იმ საჭყლეთით რო გამოვიდა ეს ფუტკარი რა, მივხვდი რომ ვერ გამაგდებდა, რომ შანსი ჰქონდა 0. რა ჩააცვეს ისე? გადაკერილი კოსტუმები მეცო. ფანგანს რო ცხვირი გაუტეხარე, მან გახსოვს ცეკვის დროს პარტნიორმა, შუალაივის დროს, რეზიკომ. უსაწყალი როგორ ნებიო. ოი მე რები ხდებოდა შიგნით. და მივხედავთ ამისა ვიყავით ძალიან კარგი. არა, ძალიან საკაიფო იყო მართლა. პირველ სეზონს რასაც უყურე ერთმანეთს ჭამდნენ და ჩვენთან ეგ პონტი იყო რომ ანუ მივხედავთ კონკურენციისა თუ რაღაცა ყველა ძალიან ერთ-ერთი მასში ვიყავით. აი ერთმანეთს ურეკავდით და რაღაცა ერთად, აი ძალიან ერთად და ანუ უსუხიტაც როგორ გახდა გახსოვს? ვაიმე იარა გამხდარი იყო. ძალიან და მარტო მე მომიმატა. მარტო შენ მე ერთი რატომ მოვიმატა? იმიტომ რომ გარდა მაგ ცეკვისა თეატრში მქონდა რეპეტიციები. თელკი ბავშვების გადაღებები მქონდა, რომ ჩემ გამო გადაიტანეს ღამე და მთელი ღამე გადაღებაზე ვიყავი. პლუს საქართველოს ბანკის რეკლამის გადაღებები მქონდა, რომელიც გაიწელა. და ფასტ ფუდზე იჯექი მაგპანჩი? ფასტ ფუდზე იჯექი, თან გასტროლზე წავედი, ჩამოვედი. ანუ და ანუ მართლა მეძინა 4 თვის განმავლობაში, ანუ დღეღამაში, ანუ ღამე 2-ის მაქსიმუმ, ან საერთოდ არ მეძინა, ან მაქსიმუმ. ანუ რეჟიმის გამო, ხო, რა მაგას ეძახი. სულ ჭამდი. ანუ დღის განმავლობაში შეიძლება ჭამდი, მეტრო ცლიდი ენერგიას და მაგდონალდში სადმე შევივლიდი და შევჭამდი და ღამე გადაღებაზე მიდიოდი, იქ კეთერინგი მოდიოდა, იქაც ჭამდი და აი ესე 24 საათი, 4 თვე აი ჭამდი, ჭამდი, ჭამდი და 7 თვე ვაკილებდი. შენზე, შენზე სწორად იმოქმედა და მე სტრესი, ანუ რო ჭამ უნდა გასუქდე მაგას გულისხმობ რა და მე როგორ ჭამდი, იცი რომ, ანუ ენ რაოდენობი ჭამდი, 20 კილო, 91 ვიყავი რომ დაიწყო და სახში რომ მივედი ფინალი რომ დამთავრდა, ჯერ სიცხე მქონდათ ან 39, სამი დღე მეძინა, ძალიან ცუდად ვიყავი და რო ავიწონე, 70 და რაღაც ვიყავი. ანუ არა, ხო, ძალიან გამოწუწნული თუ რაღაც. არ მარტო მე, მეც იმიტომ რომ უბრალოდ ფიზიკურად ერთი ორჯერ დაჟე ისეთ ხოდი მქონდა რომ წასვლაც მინდოდა. თან კლუბებში დავდიოდი, არ დაგავიწყდეს. ა გულაობდი შენთან? რაღაცა ჩვენს ხო ქონდა ხოლმე დახურული გულაობა? კი, ეგ დახურული გულაობები ხო ქონდა და არ ვჩერდებოდი. ანუ მართლა ვერ ხვდები ამდენ და მე ეძახიან ვერ მოვასწარი. ანუ ისეთი რაღაც, ისეთ რაღაცებს ვასწრებდი მაგ პერიოდში თავის გულაობიანა, რომ წარმოუდგენელია მაქსიტყვის არ მჯერა ვერ მოვასწარი. დროის მენეჯმენტის საქმე მაგაქვს უფრო. დროის მენეჯმენტი ქონდა საოცრები, იმიტომ რომ მაკითხავდნენ მე კლუბში, გადაღებაზე მივყავდი. მე ცეკვა არ გეყო და მიდიოდი კლუბში კიდე საცეკვა. მე მიდიოდი რეპეტიციაზე თეატრში. მერე იქიდან მივდიოდი ცეკვის რეპეტიციაზე, მერე მივდიოდი, ანუ დაუ რაღაც ცოტა რედბულებზე. საშინელი რეჟიმი იყო მახსოვს რა. და გავითი, ანუ 4 დღე და ღამე არ მეძინა. წარმოიდგინე, იმიტომ რომ ვერ ვასწრებდი ვერაფერს და ამიტომ გადავაბი რა 4 დღე და ღამე და ცეკვები იყო, ორშაბათი დღე იყო. ორშაბათს ქონდა ლაივი? ორშაბათობით ქონდა ლაივი და წავედი, ანუ მორჩა ლაივი, წავედი გადაღებაზე. დავჯექი კრისტოსთან მეიქაპზე და გავითიშე და გონიათ რომ მორჩა რა, გული წამევიდა. გაიცინა. ხო, რა იცინა 4 დღე, მე 4 დღე არ მიძინია და ისე გავითიშე რომ გულის წასვლები ცოტა და რაღაც მასულიერები სასტრაფო რაღაც ხატია, ხატელა მოვიდა და მეუბნება რომ ეუბნება ის რომ ძინავს ხალხი. უბრალოდ დააფარეთ. დაანებეთო და გადაიწყო სხვა სცენაზე. გადამაწვინეს რაღაც ოთახში, არც არაფერი არ მახსოვს. და მეძინა. და ეხლა კარგად გახსენდება რა გინდა მე ძალიან მაგრად მახსენდება ეხლა ეხლა ამ პერიოდში რო საქმე არაფერი საქმე რო არ ხო აი ეგ რეჟიმიც მიუხედავად იმისა რომ ჯოჯოხეთი მე მაშინ იმდენ ჯერ ვინატრე რომ ერთი როგორ და ვიღალი ხმ ერთი როგორ და არა ჯერ მოდი ისე თქვა რომ პატარები ვიყავი და ის ხოდიც ქონდა რა ასაკიდან გამომდინარე ხოდიც იყო ხო გათენებ რა სამ უნდა გაგეთენებინა რანაირად იყავი 26 წლის 26 გამდი 34-ის მოიცა 2012 წელს მე ვიყავი 12 + 12 24-ის.
მერე მე 26-ზე დიდი როგორ ორი წლით არის? უი ხო, შენ ხო ნიც, შენ ხო ბებერი ხარ, ეგარ მახსოვდა. ხო, ანუ მაინც ხოდი კონდა ეხა, სად ეხლანდელი ხოდი და სად მაშინდელი ხოდი. თან ენერგიას გააჩნია ზოგს, აქვს ეს ენერგია. კი ბატონო, ჩვენ არ უჩივოდით ყოველ შემთხვევაში ენერგიას. ყველაზე დერსკი რომელი იყო ცეკვა მითხარი? ჩემი თუ შენი? შენი. აი ყველაზე მეტად რომელზე იკარი? ყველაზე მეტად ესე იგი ბოლო ფოქს ტროტი. ის არ ის არ ჩავთ ფინალი, ვეცური რომ ანუ კინოები იყო ორი, თავიდან რა, ფინალი არ ჩავთო. Disco House-ი მახსოვს ძალიან მაგარი. კი. ეგ და ესა რა ქვია? აი ბოლო ფოქს ტროტი. ჩემი ყვითელგაბაში. ფოქს ტროტი რომელი? აუ ხო. ფოქს ტროტი რომელი? ფოქს ტროტი ვალს რო გავს ეგ არის. ხო? ვალსის დგომი რო აქვს. ნუ ის არის ხო? დგომით ხო? დგომით ეგ არის. ხო, მეც მახსოვს. ფოქსტროტი არა. აი ბოლო ან პირველი ფოქსტროტი ვიცეკვე მე. ანუ რთული ცეკვა, მაგრამ პირველი ფოქსტროტი მაცეკვეს, ანუ პიკ პანტერა რო ვიცეკვეთ. ხო. და მე რე იყო კიდე ნახევარ ფინალში ვიცეკვე კიდე ფოქსტროტი. შენც იმ დრო ფოქსტროტის ტური იყო. ორი ქონდა საცეკვე. კი ბატონო, ერთი იყო ფოქსტროტი, ერთი იყო ჩაჩა. ფოქსტროტის და ფოქსტროტის ტური იყო. ვაი მე იმაზე ვიცეკვე. ნოსა, ნოსა. აი ხო და მე მაგარია ნოსა თუ რაღაცა ეგეთი. ბოლოს რე მუსიკასაც აღარ ვარჩევდით ხალხო ისეთ შოქში. ეგ სალომე მარჩია ეგ სიმღერა. ნოსა მაშინ იყო, ნოსა იყო იმენა ცვეჩი რა და ნოსა მაგათვის ალბათ ცვეჩი იყო ხო ხდები სამეჯლისოს გამანდას ევასებოდა და მე მახსოვს ტვინი რო დავასხი გახსოვს? ტვინი დას მე მახსოვს შენი ის რა. თავი რო დავარტყი, ფეხი რო ამიცურდა ორივე ისეაც ნემსი გაკეთებული. თრალი მის ცეკვა რა, ანუ აი ვაიმე როგორ მცხენია ხოლმე ხანდახან რო უყურე. ყველაზე ცუდი ცეკვა შე რომელი გახსენდება შენ? ეგ ჯაივი. და ყველაზე ცუდი ჩემი ტანგო, იმისი რა ქვია, ჩიკაგო. არა ტანგო ხო გახსოვს, კამზე ხელით ვიწყებდი და შენ დაანკარი იყო, ჩემი ჩავარდნა იყო, მე ჩავაგდებდი. ჩავარდნა არ ქონია, ცეჩი გეუნები ჩავარდნა. შენთვის შეიძლება ჩავარდნა, მაგრამ ჩემი ტანგო ჩავარდნა იყო, ვერაფერი ვერ გავაკეთეთ. არა მე ობიექტურად ჩავარდა. აი ცუდად წაგვივიდა და წაგვივიდა და ყველ ვერც ერთი ვერც პაძერსკა თუ რა ვერაფერი ვერ გავაკეთეთ. გაჩეჩვა უნდა და ის იყო ყველაზე კიდე სასაცილო თემო რო წაიქცა. სტედიკამში კი თემო რო წაიქცა სცენაზე ჩვენ ნომერზე და ცეკვავთ მე და ოთოსთან რუმბას ცეკვავთ და და უცებ მესმის ანუ დარბაზი ხავის ისე იცინის და ოთოსო მები რო აი თემ რუმბას ეს ჩვენ დაგვცენია? გადავარდა ხო სენ და თუ მოუცურდა თუ რა? წაიქცა, დაეეც. წაიქცა ხო, საწყალი. ჩვენ ზურგით ვიყავით, მაგრამ ვერ კიდე კაი ვერ დავინახოთ, ჩავშლიდი მაგ თან ცეკვას, მორჩა დამთავრებულია, ვერაფერს ვერ. ზურგით ხო და ჩვენ ჩავშლიდით. ოთხეს უკან მიდგეს და ოთო მეთქი ჩვენ დაგვცენია თუ რა? ოთუნე, არ ვიცი რაღაცაში ეს. თურმე საწყალი თემო დაილეცა. ხო, ეხა გამახსენდა რა. მან მაგრა გავფუჭდით მე და ოთო. ძალიან კარგი დრო იყო, არა, ძალიან ძალიან საყვარლად მახსენდება. ეხლა მივხედავთ იმისა, რომ ძალიან წარე იყო რაღაცები. ძალიან ტკიოდა ნემსები. ძალიან ტკიოდა ნემსები და ძალიან მეტირებოდა ხოლმე ღამე, მაგრამ ნუ მაინც. რას არ გააკეთებ მაყურებელს? რას არ გააკეთებ Range Rover-ის გამოდი ესე რა, რას არ გააკეთებ Range Rover-ის გამო? გაყიდე ხო ის Range Rover-ი? ხო ის როგორი მარიაჟი მაგით რა დამემართა? რა ქენი? ხო, ცენტრიდან გამომიყვანეს, ანუ ცელოფნებში იყო თუ რაღაც. და ესკორტმა პატრულის მიგვაცილა რუსთაველის თეატრანი იდგა რა. შენგან განსხვავებით 7 წელი ხოელოდე იმ სახლს და მე ეგრევე დავქოკე და წავედი სახლში. და მირეკავს რომელიღაც კაზინო, ანუ მაშინ ღირს 60,000 ღირდა ამაში სალონში რა. ხო. და მე ვფიქრობ რომ 55-ად როგორ ვერ გავყიდი თუ რაღაცა რა მაგის დედავატირა და მირეკავს რაღაც კაზინო და მეუბნება რომ გათამაშებებში ეგეთი ყავსო და 50-ად მოგცემ და წავიყვანს და მე 50 არა ის თუ რაღაცა და 6 თვის შემდეგ ოცლარა თაიღეთ რა. აი 6 თვე იდგა, კაციშვილმა არ დამირეკა. და გავყიდე 55-ად, იმ 55-დან 3 აიღო გადაპყიდორმა, 2 ვიღაცამ ლოცავმა. მოგიყიდა რა 50. მაგრამ თვინ, მოკლედ 40-ად გავყიდე ასე ვთქვა. თქვენ არა არ დაარ ერთი დღე მუსკომედიაში შევიყვანე. ხო. აი ვიყვირეთ, ვიწივლეთ ყველამ თუ რაღაცა ვიმარიაჟე და გარაში ჩაიკეტა, რომ ეს აი საყოფილიყო რა კილომეტრაჟი არ დაწერილი. სულ წინცხალი თუ რაღაცა. და კი 15000 და კარგი. 15000 და 10 მოდი ესე ვთქვა ხო? ხო, არა 40 საჩუქარი იყო მაშინ გადაგვანო 40000 დოლარი 4 თვის რომაში მშვენიერი ანაზღაურება იყო რა, ანუ ხმას არ ვიღებ. კაი, უფრო ადრე გადავახვიოთ. მე და შენი ამბები. ნუ თეატრალურს ხება ისე არ ვიტყვა, ნუ გასაგებია ორი კურსი დიდი იყო, ერთი და იგივე აუდიტორიაში. ორი კურსი და ერთი. ე ორით. ერთი. კუჩუხიძის ჯგუფში იყავი რანაერად. მესამეზე იყავი შენ რო პირველზე ჩვენ ჩავაბარეთ. კი ბატონო.
ერთეგვი აუდიტორიაში ვიყავით. თქვენს მერე ანუ დღეები განაწილებული იყო რა ჩვენი აუდიტორიის. თქვენ გიგასიყავთ ჩვენ საღამოში შუა დღეში. თქვენ დიდები იყავით მაშინ. ჩვენ დიდე ორი კურსით დიდები. ო მაშინ მართლა რამხელები იყავით. რამხელა სხვაობა იყო ანუ. ეგ ორი კურსი ცოდნის პონჩი ყველაფრის პონჩი. რა ბოლო ორი წლით დიდი თან ორი კურსით დიდი რასაც ძალიან ბევრს ნიშნავდა. ჩვენ რო პირველ კურსზე ვიყავით მესამე კურსი სპექტაკლს თამაშობდა ხო რა. თქვენ საკურს აუ თქვენი საკურსოც მახსოვს სოსომრო ესე გადაიპარსა თავი. ორი ორ შაბათს გახსენებ მილე. აუ რა მაგარი. მე და სოსობებს თამაშობ. სახელ დიდების მოსახვეჭად გზას გაუდგა ჭაბუკი მენესტრელი რაღაცა იყო ეს საოცარი სპექტაკლი იყო აფსოსო გენიოსი კაცი. გენიოსია სოსობი. აუ რა კარგი დრო იყო. მოკლედ თეატრალური და ხო ხდებით რომ თეატრალური და ასე შემდეგ მეგობრო და მე რე იყო ნუ ჩემ ცხოვრებაში ეს უკვე მანამდე იყო გატელევიზორებული ბერჯერ, ხო? ნა როგორ არა, ოცნების ქალაქი იყო. ოცნების ქალაქი გამო ანუ ის პოპულარობა რაც მოვიდა სერიალის გამო გასაგებია, მაგრამ პირველი საკუთარ საქართველოს ბანკის რეკლამა იყო, თუ რამაც აი მე გახეთქა ყველაფერი რა. მანამდე იყო? კი. მეცა ფილმები რა ქონდა? არაფერი არ მქონდა. ოცნების ქალაქი ქონდა. ოცნების ქალაქი მქონდა პარალელურად სერიალის დროს. მართლა? გადაღებები მახსოვს ოცნების ქალაქის. ხო, ну кай, გოგონა. გოგონა იყო ორივესთვის ისეთი რა. ჩემთვის საქართველოს ბანკის რეკლამა იყო. ხო, ну ჩემთვის ყოველ შემთხვევაში გოგონა იყო. და მაგარი პანიკა აყლა რომ ვინ არის თუ რაღაცა. ზანდერსკი რეკლამა იყო. და მე გოგონა იყო ტრამპლინების ტრამპლინი და ჩემი სიყვარული. ეხლაც ძალიან მიყვარს და ეხლაც თუ მიყვარს, რატო არ უშვებენ განმეორებით? ეხლანდელი თვალი თუ ყურებ? არ მინახია ძიდი ხანია, მაგრამ მე გირჩევრო ნახო. კაი, ხო? უყურე არა, სერიალი რო ძალიან საყვარელი, ანუ თბილი საყვარელი სერიალია. პირველი 5 სეზონი, მე ყოველთვის ობიექტურად მინდა შევაფასო. ანუ ხო, მედი არის. ეს 5 სეზონი, რომელიც ქორწილები დამთავრდა, ხო გახსოვს, რამდენიმე წელი რო ვიმუშავეთ, მე გადაკეთდა მედიარად და მე ვთვლი რომ ანუ მე და შენი პერსონაჟი რაშუაში იყო, ანუ მე მეგონა რომ გახსოვს ყველა გაუშვეს რამდენიმე კომაში დატოვეს გოგრიჭენი რამდენიმე პერსონაჟი გახადეს კლინიკა თუ რაღაცა მე შენი პერსონაჟი იყო მე და შენ გაგვა ბარმენის თუ რა გახსოვს რაღაცას რომ ბაცნობდი ბარში მე და შენ ბარმენობდი და მე შუა ქალაქის სერია ქონდა გახსოვს და წახვედი შენ შუა ქალაქში ვითომ კომერიკმაც მოგაცილა რაღაცა მეც იქ რაღაცებს გასწავლიდი გადაღებაზე და ვითომ მოკლედ ანუ არაფერ შუაში არ ვიყავით რა ობიექტურად პერსონაჟები ისე ამოვარდნილი იყო რომ იმის გამოძახილი უნდათ რომ შეენარჩუნებინა და მე სერიალი მე ობიექტურად იმიტომ რომ მე აღარ არ ვიყავი და ჩვენ არ ვიყავით ნუ ისე აღარ მომწონდა პირველი 5 სეზონი რა ანუ ფანტასტიკური იყო ჩემთვისაც და ისე გადახედე და რატო მე ჩემ თავზე შენ უფრო გამოცდილი იყავი იმიტომ რომ თუნდაც თეატრალურ ბევრი უფრო ბევრი სკილები ქონდა ვიდრე მე მე რო ჩავრთე 1 2 თვის წინ გადავაწყდი კარგ ხარისხში სადღაც გოგონას და ჩავრთე კაკა, ანუ რატო არ გამაგდეთ? ანუ მართლა აუ ეს დუი გონებს ახლა. პროსტა, ჩემ გამოხედვას, აი პირველი ჩემი სცენა არის ფოიერო კონდა. პირველ სერიას ნუ იმაში, ნუ სა. არა, არა, მინდა რომ პროსტა ეგრე რომ სახიობმა დღეს ჩემ გაკეთებ პროდუქტში გამომხედოს. დაუბლოკავ ყველგან აი ბავშვი. მაშინ ახამდე წელს წინანდელ პროდუქტზე საუბრობ და ძალიან შეიძლება პერსპექტივას ითვალისწინებდე რომ ბავშვები არიან და სწავლობენ. ჯერ ერთი, მეორე ერთი ძალიან დიდი რეიტინგი ქონდა და თან ანუ რაღაც კარგი სერიალი იყო და მართლა ძალიან მიკვირს თეი საქართველოს რატო არ ამეორებენ? გამეორება ერთია და რატო არ უნდათ ახალი სეზონი? აი ახლა მე რო ვიყო, მე რო ფული მქონდეს, ეხა მეორე სეზონს გავდები გოგონას, ისეთ მაგარ მეორე სეზონს. გოგონა აღარ ყავს. ვიშავდით ჩვენ უნერვიულობ, თუმცა ძალიან კაი გოგონა გარეული დაყვავდა. ხო, ან მაგას წავიდა ამერიკაში ცხოვრობს. ხო, მაგრამ ახალი სეზონი რაღაც პერსონაჟებით და ა სხვა სტორი მან ამ პერსონაჟებს. ხო, აი რომ მქონდეს საშუალება, აი ძალიან დიდი საშუალება. ეფიქრეთ, აი მართ სიამონები დამთავრდებოდა. რამდენიმე პერსონაჟი პერსონაჟით ახალი გოგონათი და რაღაც ახალი ლოკაცია, თუნდაც არ არის საჭირო იყოს ეს ტელევიზია, თუნდაც რაღაცა. აუ, კარგი აზრია, კი, ძალიან საკაიფო აზრია. წარმოიდგინე. ძალიან მაგარი, ძალიან საინტერესო. შუა ქალაქზე ხო ქნეს? შუა ქალაქზე ქნეს? 10 წლის მერე. კე ბატონო. აჰა, 10 წელი გავიდა. ხო, და რა ვიცი, დიდი სიამოვნებაა. გამიშოვ, კაკაბ, გოგიჩ, რავი, გამანდო, დაფიქრდით. შვენიერი კონტენტია. ან ჩვენ ვიზამთ. აპრი, ან ჩვენ ვიზავთ მართლა. რამეს გადავარქმევ და გადავიღებ ისოდეთ. ამიტომ გააკეთეთ და აპრიორი ის მაყურებელი გაიზარდა, ეხ ჩვენთან ერთად გაიზარდა ტიპები და უეჭველი იყურებენ და
კარგი იქნება ისე გადავარ. მე რა კარგია რა ხალხთან ერთად მიყვარდა ხოლმე შეკრება საგრიმი როში პატარა ვიყავ ყველა მიხარო და მარინა კახიანს რო ხედავ ცუგული მიფრიალებდა. სუაი ბოლო დღემდე მარინა კახია თან სულ ერთად არ ქონდა სცენები. რო ხედავდი გული იწებდა რო გორბაგავ ვერ დავალაგე ვერ ასოდეს რო დაუძახე ხმო შენთან დიდი სიამოვნების ძალიან დიდი სიამოვნები დაუძახ. ძალიან მიყვარს და ისე მეხმარებოდა ზოგადად რა დიდები ძალიან გვეხმარებოდნენ. მასალა ბაბა. კამანდაც პროდაქშენი არ შემიძლია არ თქვა რო ძალიან დიდი დამსახურებაა თუ პროდუქტი გამოვიდა კარგი მსახიობების პონჩი. მათი უდიდესი დამსახურება. აუ, აი ძალიან დიდი დამსახურება. იგივე სცენარისტების იგივე. ყველასი, აი ჭაბა, ხო ხტები, დაბრუ ლევანა, ანუ ყველა ვინც იქ იყო. კაკაბა, ყველა და მე. ყველა ცდილობდა რომ ჩვენ რაღაც არ დავაკარგებდი და რაღაც ძალიან კარგი პერიოდი იყო ეგ მე სიყვარულის ბალადაც ჰქონდა. უი, სიყვარული, აუ ეგ იყო. რა კარგი იყო. კადრს მიღმა მასალა მაქვს ისეთი რომ ხო და შენ გაქვს ძალიან მაგარი მასალა. არ შეიძლება იმ. ანუ ესე გადასაგზავნა ჩვენში შეიძლება. რა თქმა უნდა ჩვენში შეიძლება. აი გახსოვსა ცხოვრობდით. კი. ნუ ყველას გონია რომ ყარის პლაზა ცხოვრობდით. არ ცხოვრობდით იქ იყო სეტი. პოსტა მიგვიყვანე ხოლმე. აი ნა გადაიღოთ და წამეთრიეთ ეხა და სად ვიღაცის სახში ბებიის სახში ცხოვრობდით. ნაკია ვიღაც ანუ რომელი რაღაცა ჩვენი პროდაქშენის ვიღაცის არ მახსოვს რა. თუ იქირავეს საერთოდ. არა, ბებია იყო ვიღაცა. ბებია ხო ანუ ის იყო, ხაზია იქა ყავდა თუ რაღაც. როგორც კაკოიკები გვიქირავეს. მე მგონი უნდათ რომ იაფად გამომძვრალიყვნენ და ამპლები და ვიღაცის ბებიის პონჩი ალბათ შეგწენენ. ჩვენთვის მისწრება იყო ისეთი. ჩვენთვის გაიხსენე რა ხდებოდა. გამოვაწყეთ უბრალოდ ან მართლა. იცი როგორი ფოტოები არა, თან ის პროჟენიანი ლეჟანკები ხო იყო სახში. შენ ხო ყველა ერთად მე, კახა, ბაჩო. და ჩვენ გოგოები აქეთკენ ვიყავით. გოგოები ცალკე იყავით, აი ეს პროჟენიანი ლეჟანკები და როგორი ფოტოებია იცი არა. აი დაიბაიცი აი და სიგნალის გადაღება თუ გახსოვს ვიცადე რომ უკვე პატრონს რო ვეღარ ვწნობდით სიგნალში აა ბურთის აფრენის სცენა სიგნალშიც გქონდა ანუ რაღაც პერიოდი გქონდა ყვარლის ტბაზე და იქ მაგარი დრო ვატარე მე ბევრ გამქონდა ძალიან და მე რქონდა სიგნალში ხო სიგნალში ბურთის აფრენის სცენა მაგთის ბურთი დღის სცენა გადავიღეთ და აღარ ქონდა მაგ დღეს გადაღება და გადავილეს მე გეკაჩებოდით ყოველას რომ ესა რა ქვია წავიდეთ თქო ბოდბეში თქო მოვილოცოცო თუ რაინა და და შენ ამ დროს გამოხტი ანუ დავითანხმე ყველა მანქანიანიც მიშევა ვინ წამოყვებოდა ხო და მე ძლივს დავითანხმე და უცებ შენ გამოხტი რომ მეო აქ რადგან ვარო ეხა ბარემს ბოდბეში არ წავალო აი ბარემო სპეციალურად ჩამოვალ ამისთვისო და კი ძალიან დიდი მადლობა ჯერა ძიგარი ხო და აი ყველა მუცა აი ყველა შემეტრელდა რომ მართალი არის ხო ჩამოსვლა ბოდბეში სპეციალურად ჩამოვიდა და ორჩი მარტო მე ბარე მართლა ლუდის ჩამოვა და მაგ დღეს სამსაძე რო დაიწყეთ სმა სად დავჭით მან რაღაც სასტუმრო იყო სასტუმროში და ცენტრალური სასტუმრო რო მან აი მაგვე სასტუმროში კაი სასტუმრო მაგვე მაგვე სასტუმრო რო იყო მაგანე მან მაგვე მაგვე და სამსაძე დაიწყეთ სმა და დავამთავრე 7-ზე, იმიტომ რომ აღარ ცოცხალი აღარ არის. აი, მე ოთახში გამახსენდა რა ხდებოდა. ლაშიკო ხო გახსოვს? აი, გუდა მეთქვა. ლაშიკო. ლაშიკო რო სისხლი გაგვიმწარა, ყველა რო დაგვა კომპლექსა. ვაფშე. ციდები რო გაიხედა, ფეხშველა რო დაგვა. ხო, ეხა გამახსენდა. თელ სიგნალში რო ფეხშველა დაგვა. კი. ეხა უკვე მავიწყდება რო კამერები არის და ყველაფერზე მიწესლა და. აუ, რა მაგარი იყო. აუ, და პეტო რა ქვია, ნუ და რა რო იქით იჯდა. ანუ რაღაც კუტოკებად რო დავიყავით რა ერთი აქეთ ცეკვავდით იქით სვავდით აქეთ და ნუ და რა იქით გიტარით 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 პეტო გიტარით ბაზარი არა აუ რა кай კამანდა იყო აუ აუ ძალიან კარგი კამანდა იყო რა ამდენი დეგენერატი ერთად საგმეპოვეს და ყველა მე მონტაჟებით ბიჭები ყველა სახეობები პოსტა ამდენი მართლა დეგენერატი აუ ერთობოდით რა აუ რა ბაჩო კინწურა შენ მე კიდე ვინ იყვნენ ნოდარა ძირითადად ჩვენ ვიყავით ხუთი კაცი გოგოებიც იყვნენ ეს ბევრი სტატისტები ძალიან ბევრი იყვნენ ეპიზოდებში და იმენებში ვიღებდით ნუ აი ფანტასტიკა ხე გახსოვს წყეში იყავი შენ წყის ღამე რო გავაწყე ეშა ის სცენას რასაც ვიღებდი ჩვენ და აი მე ჩაგეშავეთ ალბათ ერთ 4-5 დუბლი მე ჩავშალე მაგას ღამე გახს ხო დავრჩით მანდ კაროებით ამე არ დავრჩი რანაირ კარვის სცენაში ხარ ხო მაგრამ დაძინებით მე რა დაძინებით ჩვენ ხო დავრჩი დილამდე აუ რა ხდებოდა იცი ეგ ვიდეოებიც მაგ საშინელებები რო ხდება აი ცეცხთან გადაზელილები რო ვარ საუნდტრეკს რო უწერთ ფილმს აუ იცი რა ვიდეოები მაგ და ის შენი ჩაკუზვის და იმის ეგ ვიდეო მოხო გამომიგზავნე ეგ ნაყე რა მაგარი იყო აი მე და რა პატარები ვართ თან ძალიან ძალიან პატარები ვართ ძალიან
კარგი დრო იყო. კაი, არ გვინდა გამდენი მელანქოლია. გოგონა, გარეუბნიდან გვინდა ახალი სეზონი, მოდი ჩალიჩოთ და სიყვარულის ბალადა 2 უკვე ჩერობებრები ვარ და ჩვენ. სიყვარულის ბალადა 2 ის გავაძრა, ერქვა იმას ამერიკელს ჯიგარს. ვის? სურო ვეღადავებოდით. ა ვაიმე რა, ერქვა ბასტებუში მიყავს ახლა რაღაც. ვის, გოგო, იმ ბიჭს ვიძახი, ვიზეც. ხო, ამერიკელი. კინწუისი ისიც იყო რა. ხო, კეთა რამაზი ქალია. ო მაგაზე ძაან გადაოდით რაღაცებს ოქროკაც. ქართულად რა უწერდნენ? ვიცი, პრემიერაზე რაღაც რაზო ჩაუბჟირდით? არ მახსოვს. ა, ორ ნაშოჩკასთან ერთად რა მოვიდა? ხო, ხო, ციტონ ხალჩაზე ესე რო შემოვიდა ორი ნაშოჩკასთან. ხო, ძაან ობრაში რო იყო. მეტი რა ფილმი არ, მეტი მაგათ მარაფერი არ გააკეთეს. მე კაცების ფილმი გააკეთეს. ა, კაცებში თუმართ მარა. შენ ხა? მე ვარ გეის თამაშობ. მართლა? მე და ბაჩო გურგენიძე შეყვარებული გეები ვარ. კი, და ვიღაც ძველ ბიჭებს ცემთ მანდ. ხო, კაცები და ეგორი პროდუქტი გააკეთეს რა. რატო გაჩერდნენ ბიჭო? მე მგონი დაიშალნენ. არ ვიცი. მაგაჩი და სამზარეულო არ ვიცი. ხო, კარჩე, კარგი იდეა გააძრო რუსკა. თუმცა მოვიკითხავ და მიყვარს. დიდი სიყვარულით, მართლა, ანუ ძალიან მიყვარს და მადლობელი ვარ იმისთვის, რომ რაც დღეს რაღაცეები გამაჩნია 80% ალბათ მათი დამსახურება არის რა და გამოცდილებიდან დაწყებული ყველაფერი მაგათი ბევრი რაღაცა. ჩვენ თვითონ ძალიან ბევრი მაგარი პროდუქტი დადეს თავის დროზე რა. თავისი შუა ქალაქიან. მერე ვეღარ დადეს ობიექტურად რა ვილაპარაკო. ღამის შოუ. ხატო კაცები აქვთ ასე. არა, კაცები არა, სერიალები გაიხსენე. სერიალი მერე რა გააკეთეს? გააკეთეს. რაღაცა გააკეთეს. აი ერთი გააკეთეს საიდანაც გამომაბუნძულეს. შენიყავი მე აღარ. მე ვიყავი და გამომაბუნძულეს. ო მართლა არ მახსოვს. ანუ ისე რომ გაისროლა და სახელი დარჩა, ეგეთი არაფერი აღარ შეგვქმნია. სერიალს გულის ხო? თორე კაცები გასაგები. სერიალი აღარ გაუკეთე ხო? არ მახ, ანუ ესე ვერ ვიტყვი. რაღაცა იყო ქურთუც იყო, მე მგონი, ქურთუ იყო შენთან. აი თუ არ გახსოვს ესე იგი რაღაცა. ანუ წარმოიდგინე რომ არ გახსოვს ხო რა? მა რათი გოგო შუა ქალაქი. პირველი შუა ქალაქი იყო შედე. პირველი ღამის შოუ ვინ გააკეთა? გოგიჩა ბაზარი არა. ანუ ძალიან მაგრები არიან და თავის დროზე ძალიან მაგარ რაღაცებს აკეთებდნენ, ეხა კაცების შოუ აქვს ძალიან მაგარი, მე მაგალითად ძალიან მაგრა მომწონს და კაცები მეც ყოველთვის მომწონდა, პროსტა ეხა რამჭის წირაში ვამჩნია, ან ჩემი იუმორის გრძნობა გახდა სხვანაირი, ანუ გახსოვთ მაგიდები ქონდა ხოლმე კაცების შოუზე, საკუთარი მაგიდები ქონდა იქ დარბაში და არ უმაზავდი, ერთი პირველი 20 ჩაწერა, იმენა ჩემი სახელის მაგიდა იყო და მივიდიოდი პოდკასტთან ერთად და კითხვებს რო უსვავ და ტვინს რო ბუღაცურა. მერე ან ჩემ უფრო ჩემი პონტი არის. მათი იუმორი იმდენად კეთილი, ინტელექტუალური და რაფინირებული არის. მე ტრეშზე შევჯექი ძალიან რა, ანუ ბოლო აი რაღაცა 8 წელია ტრეში იუმორი არის ჩემთვის ყველაზე, ანუ აბსურდი ხო ხდები, აი ძალიან ისეთი იუმორი. ეხლა უკვე ისე ვარ, აი. Ну ეხლა ეს ისე რო ხურეთ რაღაცა. ხო, ხო, მარტო ჩემ დამოკიდებულებას ვიზახ. მასას უეჭველი უნდა მოწონდეს. ანუ როგორ თქვა, მოყარულზე არის და ფანტასტიკური იუმორი აქვს. უდაოდ, უდაოდ, ერთ-ერთი საუკეთესო იუმორი. მაგრამ მინდა რომ მივაწოდოთ ეხა კაი იდეა და მინდა რომ კიდე, ანუ მე კი არა, მინდა რომ რაღაცა ძალიან მაგრები არიან და ძალიან კაი რაღაცებს აკეთებენ. დაჟე, აი რა ხერ ასგეთყვით, მე მზად ვარო იმ ხელფაზე ვიმუშავო ჯანდაცვა. ხო ხდებით რა ხერ ჩვენი ხელფასები მის მერე ობიექტურად გაიზარდა. ხო ხდებით, მაშინ რასაც ვიღებთ. მაგრამ გამოაგდეთ ქაღალდები, რასაც მაშინ ვიღებდი. ჯანდაბას თანახ. აუ, გითხრა მაგარი, კასტინგები ხო გახსოვს რომ მორჩა. და მან ვარ ყურით მითრეული, ანუ ვაფშე არ მინდოდა რა, ძალიან კომპლექსიანი ვიყავი და ანუ მაი სურაძემ. ხო. მითხრა რომ ადიო რა, თუ რატომღაც არ ვიცი და მივედი. მივედი და რაღაცა ვინხარ ახარ პირველი ეტაპი ხო გახსოვს, გამარჯობა, მე ვარ გერგერცენი, მისგენიცა რა. აც. გადის ორი კვირა და მირეკავენ მოდიო და მარი ბოლქვაძე, რომელიც მერე უკვე მედიაში თავროლს თამაშობდა, მე და მარი გავდივართ რაღაცა დიალოგს და ხომერიკის დიალოგია რა, მახსოვს აი ეს ტიპი. მოკლედ, მირეკავენ ერთი თვის მერე, რომ მოხდი მთავარ 14 კაცში და მოდი პირობებზე დავილაპარაკოთ და მე ვარ მაშინ 19-20 წლის გიორგი, რომელსაც თეატრში აქვს 500 ლარი ხელფასი და ვერ ხარჯავს. ანუ არ უგადავ. თვის ბოლოს 500 ლარი და მჩება 150. არა, მე ანუ ვერ ხარჯავ, არ მაქვს იმდენი მოთხოვნილება. და ვფიქრობ, რა ხარ რომ მივიდნენ? რომ მეტყვიან სიტყვას თუ მეტყვიან და შენ ზიხარ იქ მახსოვს რა, ანუ ოთახში შევდივართ რიგრიგობით ამ გოგიჩას რომ ველაპარაკოთ პირობებზე და ფიქრობ რომ 300 ლარი მოთხრა ეხა რა, მეთქი ბევრი ხო არ იქნება, აუ რაღაც 800 ლარი მექნება ხელფასი, მეთქი ამას რა დახარჯავს თუ რაღაც და მახსოვს ესე, შენ ხარ წინ შეხვედი ერთმანეთში მაღაზი არ გვილაპარაკ, ვიცით რომ ხელფასებზე შევდივარ და გამოხედ, ძალიან გაღიმებული ხარ, ანუ დაკერე და თუ რაღაცა ხო ხდები და შვიდობაო შედიო რა.
შევედ და აი საჭამეთ. რო გეკითხათ, რამდენი გინდაო? მამუშავებდით ორ ლარად, სვეჩი გეუნებ. სვეჩი ოღონდ, აი გულწრფელად ვიზახი. გოგი ჩამეკითხება, რომ ნუ რაღაცა, რაღაცაო და თავიდანო. მე რა ხოლახსოს პერსონაჟების რეიტინგები ცალკე იყო და იმიტომ რომ რეიტინგი პერსონაჟებს დიდი უნდა მითხრას ან რამდენს ფიქრობო რა და გეფიცები პაუზა მაქვს აღებული უნდა უთხრა რომ ნუ აი კარგი იქნებოდა ფორმულირება არის ესე 300 ლარი რომ მქონდეს აი ეს პაუზა კიდე კაი არ ვიცოდი მე რა ვიცი რამდენი უნდა მოწე ტელევიზორში გამოჩდები გოგო ტელევიზორში გამოჩდები მაგარ პროდუქტში რა და აი ეს უნდა დავიწყო რომ აი კარგი იქნებოდა გოგი ჩამენება რა კაი მოდიო 900-ო დავიწყოთო რატომ მომესმის 900 დავიწყოთო და მეორე პერსონაჟის რეიტინგი თუ აიწესო ავტომატურათო ბონუსებიც არის ხო გახსოვს ბევრი ის ქონდა რა სისტემა ფანტასტიკურად გვიყანა 900 რომ მითხრა ქონდა ფანტასტიკური მაგდა საოცარი თან რეიტინგის გამო ხო მაგრად ყურში ხო ეს ლიმონკარო აფეთქება წვილი რო გესმის რა არა ესე გოგი შეიძლება იყო ანუ არაფერ 900 ლარი, ანუ 900 მივამატე ჩემი 500 და 1400 ლარი მაქვს თვეში. წერემლი თანე ცოტა ხო ხდები უნდა გაიპრანჭო და მეთქი ნუ კაი ჯანდაბას თავიდან თუ 900 იქნება, გამოვედი კივი მანქანაში, აი კივი რუს თავს ურტყავ თუ რა. შე მითხარი ზოგადად რა გეგმებში ხარ? ის ტიპი ხარ რომელიც ანუ აი თეატრს მიეჯაჭვე და ხო ობიექტურად რო სწავლის თეატრს უნდა მიეჯაჭვე. სხვა რაღაც თქვა მინდა ანუ არიან მსახიობები, რომლებიც მე ვიცნობ მაგალითად ბევრს, უნიჭიერეს თეატრის მსახიობები, ტიპები, რომელიც ვსახიო, რომ თეატრის გარდა მე არაფერი არ მინდა. ცოტა მგონია რომ ხანდახან ტრაკის თამაშია, იმიტომ რომ შეიძლება შესაძლებლობა არ ქონია, თორე ძალიანაც გინდა. მიხვდი, მაგრამ ეს დამოკიდებულება რა, რომ აი თეატრის იქით სიწმინდე სხვა არ არსებობს თუ რაღაც. ნუ შენეგ ნაკლებად გეხება, იმიტომ რომ ტელევიზიის კადრიც ხარ, ხო ხდები, ან გინდა არ გინდა 80%, 70% ტელევიზია ხარ რა. ძალიან დიდ დროს უთმობ და დიდ ენერგიას. რამე ისეთი გაქვს თავში გიტრიალებს, ან მე სხვა რაღაცეები დავიწყე. სხვა რა, ნუ ჩვენს ფეროსთან ახლოს, მაგრამ ჩემით. რამე გიტრიალებს, რომ კიდე სხვა რაღაც ისკეთებაც გინდა? რამე არ გაქვს აი ეგეთი ხოდი რომ ჩემი რაღაცა სიტყვაზე გავაკეთო პროდაქშენ რაღაც არ ვიცი. ვიცი რა არის არ რაღაცა ისინი მაქვს ხოლმე ანუ რაღაც ფიქრები მაქვს ხოლმე რა. მაგრამ არ ვიცი ხოლმე საიდან დავიწყო. იგივე თქვა რაღაც სერიალის გადაღება შეიძლება მომინდეს, ოღონდ მე არ ვიყო რეჟისორი, მაგრამ მინდა რომ თქვა რაღაც გუნდი შევკრა და არ ვიცი როგორ უნდა შევკრა. გარიგე. ისე იძახი თითქოს დურგალი იყო ხო ხო სხვა სფეროდან ანუ ტიპების მეტი რა ყავს ნიჭიერი ტიპების გარემოცვა რომელიც შენთვის იმუშავებს სიამოვნებით. დაწყება მაგას უნდა სპონსორი, ფული ხო ხდები და მაგას უნდა აი ჩალიჩი უნდა რა მე უბრალოდ ესე რაღაც მინდა აი მინდა რომ რაღაცა თქვა კაი სერიალი რაღაცა ისეთი სერიალი რაც თქვათ, აი, კი, იღებენ კარგ სერიალებს, აი მაგალითად ახლა თესეაც ძალიან არ მინახავს მითხარი როგორ. ხო, ძალიან დიდ სიამოვნებას ვიღებ მომწონს. კარგია, ხო? კი, და მაგრამ აი მე უყურებ უფრო იცი რა მხრიდან, რომ აი რაღაცა ისეთი აი ამ სტილის, გოგონას სტილის სერიალი იმის მე აღარ დადებულა, თქვათ, აი აღარ გაუსრია. კი, რაღაცებს იღებენ, მაგრამ აღარ გაუსრია და აი რაღაცა ვკითხულობ ძალიან ბევრს, ძალიან ბევრს სერიალს უყურებ ეგეთი სტილის და აი როგორც ბიჭები ნაიჩოუს ბიჭები იყვნენ წასულები და როგორც შეისწავლეს ხო იმათო იმენა შეისწავლეს ხო მაგრამ აი რაღაცა ხრიკები მეც ვისწავლე თქვა როგორც შეიძლება როგორც შეიძლება რაღაც საკაიფო ისეთი რაღაცნაირი სიტკომი არის სიტკომი ძალიან მიყვარს მაგრამ სიტკომი რთულია რა რაღაც მანჩი მაგრამ აი რაღაც კარგი სერიალი გასართობი ისეთი გასართობი დრამა კომედია სერიალი დაიდოს უბრალოდ ვერ ხვდები საიდან დავიწყო ხოლმე რა ანუ არ ვიცი სად მივიდე ვისთან მივიდე შენ სპონსორების პრობლემა ტიპები არიან ვინც მაგას აიძებენ ანუ კადრი ყავს სპეციალური ვინც სპონსორების კომუნიკაციას აკეთებს. აი არ ვიცი სად მივიდე ვისთან, ანუ ხო ხდები, ვერ ხდები ხოლმე. აი ეს დღე და ღამე შეიძლება ვიფიქრო ამ ყველაფერზე, რომ აი რაღაცა ამ სტილის სერიალი მინდა. ხო, აი რისი კითხვა მინდა და იცი შენის რაღაც არ გინდა რომ შენი ერქვას? ანუ მაგის ხო რა. ჩემი ერქმევა, იმიტომ რომ ჩემი ერქმევა, იმიტომ რომ ანუ აბსოლუტურად ყველაფერში ჩავერები, ხდები, ჩავერევი აბსოლუტურად ყველაფერში. აი სცენარის ფაბულაშიც კი ჩავერეოდი, ხდები? ანუ გეგმები რაღაცა სურვილი არის და. მე არ დავწერდი, პირველად ვამბობ შენთან ახლა მეგობრებში მითქვამს, მაგრამ უბრალოდ ვერ ხდები საიდან დავიწყო, იმიტომ რომ მე იმდენად არ ვიცი ესში და ვისთან მივიდე, ვის უთხრა ფული ვიმათხო რა, აი ანუ ხო ხდები, არ ვიცი როგორ კეთდება. ანუ როგორ დაიწყო პირველი ნაბიჯი, როგორ გადაკეთე? ხო, ეხა რუსკას მეგობრებზეა საუბარი. და სერიალის გადაღება. რუსკას ხო ხვდებით რომ კარგი მეგობრები ხართ, ვინც ეს ყველაფერიც ეხა ამან არის სიცის და დაეხმარეთ ადამიანს. არ გაინტერესებს როგორი იქნება კადრს უკან რუსკა ესეთი მართლობით ფორმაში რა რა კონტენტ შექმნის და რა პროდუქტ შექმნის. მე მაგრამ მაინტერესებს შენი გაკეთებული რაღაც მართლა. ხო და რაღაც აი მე არ ვამბობ რომ იმას შევქმნი რაღაცა კანის კინოფესტივალზე წავა ეს. არა არა ხო. მე მინდა მაყურებლისთვის აი ესეთი ძალიან ხარისხიანი, კარგი
დრამა კომედია სერიალის შექმნა. რაც იყო გოგონა გარეუბნიდან. ფილმი არ გიჩემნია ზოგადად? ა სერიალზე ვარ ორიენტირებული რატომ? რთულია დროის პერსპექტივაში გადაგაცელილი პროცესია. აი, მინდა რომ ეს რაღაცა რაც მაქვს თქვა ჩაფიქრებული, ეს ჩაფიქრებული რაღაც ამდენიმე ვარიანტი რაცაც. რაც მაქვს თქვა ჩაფიქრებული თქვა აი რაღაცა ესეთი სტილის სერიალი. შენ თვითონ ითამაშებ? აბა რასულზა. აბა თავარ როლს, რა თქმა უნდა, ჩემი თავისთვის დავიწერ თავარ როლს. ახო და არა, მაგი არ მეფიქრია არასოდეს, მაგრამ გაყიდვისთვის რატომაც არა, უფრო გაყიდვადი რო იყოს სერიალი და რეიტინგული იყოს სერიალი, როგორ მე რანაიათ ამ გავითანე. ხა დღეს კაკრას ის ტიპი, რომელიც კარგი მონეტიზაციისთვის კარგი პერსონაჟია. გამარჯობა, ხო და აი გიწევს, არგი, ანუ იგი უნდა ითამაშო, ხო და იგივე გოგონა აიღე, აიწია უბრალოდ, მაშინ პერსონაჟი წავიდა, მეორე ხარისხოვნიდან გადავედი თავად. კი, ანალოგიურად, ანალოგიურად. ხო ხდებოდა. აი რაღაცა მაქვს ჩაფიქრებული, რაღაც ისეთი სერიალი გავაკეთო, რომელიც არ იქნება მაინდამაინდ ბოლომდე ქართულ რეალობას მორგებული, ხო დები თავი. შენ დაადგი რაღაცა საშველი და მეც დაგეხმარები სიამოვნებით. ხო და მაგიტო გიყვები ახლა მაგას. დიდი სიამოვნები დაგეხმარები. ისეთი ის ხარ რა ქვია და მე გავიზილე ამ თემებში ხო? სად ანუ ხო ხდები ამას ახლა მე ვერასოდეს ვერ მო ანუ შანსი არ ვერ მოვაპავდი თავს ახლა. მაგიტო რომ მოვედი კითხე სპონსორი ყავსო და კი რომ მითხარი ძალიან მაგარია ხდები ანუ მე მგონია რომ ეს რაღაცებს თავის ჯიბიდან აკეთებენ ხდები დენად ჩემთვის წარმოუდგენელია ხო? მე მინდოდა და ხო ჩაუჯექი ვისწავლე. ჩატონ ტრო, აი ეს არის რაღაცა პასუხისგებლობაც არის ავიღებ, მაგრამ აი არ ვიცი სცენარისტი მჭირდება ხთები, ის მჭირდება, ეს მჭირდება, ის მჭირდება. ბევრი ნჭიერ ტიპია საჭირო, კი. ძალიან ბევრი ისეთი კარგი ტიპები არიან საჭიროები და რაღაც პროდაქშენი მჭირდება, ან იმ პროდაქშენთან ვიღაც კარგ პროდაქშენთან მისვლა, ვინც შენი გააკეთო ჯობია, დამიჯერა, შენი გააკეთო ჯობი. კარგი, შენ მომწიფდი. და რაღაცებში მეც სიტყვაზე სიამონები დაგეხმარებოდი, იმიტომ რომ გონია რომ ეგ ტიპი ხარ, რომელიც მაგას გააკეთებს. თან არ მინდა რომ იყოს მარტო ინტერნეტის, თუ ხდები ტელევიზიაში მინდა რომ. ეგ უკვე შენი პონტია, რისთვის გააკეთებ ხო ხდები რა? ანუ მე პროსტა ეხა აქცენტი მაქვს ყოველთვის და ვთვლი რომ უფრო დიდი პერსპექტივა ინტერნეტს აქვს. მე YouTube-ზე მაქვს რა აქცენტი ყოველთვის გაკეთებული და სამწუხაროდ საქართველოსი აღარ არის. YouTube-ის და სოციალური ქსელის მიბმას არაფერი აქვს. მიბმას არა, უყურე სპეციფიკა რითი განსხვავდება, იცი რისთვის აკეთებ კონტენტს? ჩარჩოები. ანუ ტელევიზია გინდა არ გინდა არის ჩარჩოები, ცენზურა და ბევრი რაღაცეები და იქიდან გამომდინარე ის კარნახობს შენ თამაშის წესებს. მასშტაბი მაინც არის, ხები ინტერნეტში არის, მასშტაბი არის. უფრო მასშტაბური იყოს ინტერნეტში, ანუ ყველა უშვებს ახლა ინტერნეტში თავის პროდუქტს, ხო? კი, იმიტომ რომ მეხდა რომ უფრო პარალელურად ლაივში გადის Facebook-ზე და იმაზე. ბატონო, კი ბატონო. ანუ მაგას ვეღარ გაიქცევ. ანუ ტელევიზია ხდება რომ ინტერნეტი ძალიან დიდი ძალა არ არის რეალურად, რომელსაც უნდა ანგარიში გაუწიოს. აი ამ ყველაფერზე ვფიქრობ და ნუ ფიქრით რომ აქ დაწቀბული ეგეც მიხარია, რა? შენ ინტერნეტში ხო აქტიურად მაინც ითვლება, რომ ხარ სოციალურ თემაში, რომ მაინც? ძალიან, ძალიან, ძალიან. ინფლუენსერი ხარ? კი. ინფლუენსერი ხარ? ინფლუენსერი ხარ და საკმაოდ ინსტაგრამი რაღაცეები? ინსტაგრამი ძალიან. რამდენი ყავს? ინსტაგრამი. კაი სტოტიში ხარ? ჩემ ხარ სტოტიში. აუ როგორ დამცინა ნახე ჩემი დედის 125000. 211000. ვაიმე დედა, რა სიძა? 211000? ხო. და მოიცა. ეხა კაკრას ყავდა ეგეთი TikTok-ი, არ მიხსენ რომ არა კაიჯანდავას მიხსენ. TikTok-ზე 100000. შენ უნდა გიჟდებ, შენ კაკრას 103000 TikTok-ზე. ანუ გამომწერე ბევრი მყავს. აა და Facebook page-იც მაქვს, სადაც 170000 იქნება მალე. შენ რა დღეში ყოფილ ხარ, ვადა. მე მეგონა, მე ყავდა ყენია და ქარქაშაძე და ისინი პარაც ფიყავდნენ. ბავშვები, ბიჭო. Girls. ბავშვები, ბიჭო. ამუშავებ აქტიურად Facebook-ს. Facebook-ს ჩისტა მონეტიზაციის პონჩი. აა Facebook-ს არა Instagram-ს. მე პრობოდიშ ხო Instagram-ზე. Instagram-ი მუშავს, ხო, ხოთ არ ბუსტა ვარაფერს, ყველაფერი არის ნატურალური. ყველაფერი, ანუ შეკვეთებიც მოდი, საკაიფოდ ყველაფერი მუშაობს. კი, და იმიტომ მიჩვენე რომ იყოს ნატურალური, არა დაბუსტვის გარეშე, რომ არა დეგენერატობა დაბუსტო არის. ხო, ნუ ნახულობს ბევრი კიდე უფრო მეტი, მაგრამ ну рад вот დღეს ხო ჩქუა ისწავლე სპონსორებმა რა სტატისტიკებს ისე გიმოწმები რომ ავტომატურად ხდებიან ყველაფერს ხო მაგას გეუბნები ადრე არისო ეგრე თავიდან ეს თემა რომ მოიხო და არავინ არ გიმოწმებდა სტატისტიკებს და ეხა გეიციან ვინ გიყურებს რა სეგმენტი რა ასაკობრივი ნიშა უჭირავს ყველაფერს გიმოწმები რა ამიტომ ნატურალურად TikTok-ში რა შვები მითხარი TikTok-ში რასაც ადრე ვაკეთებდი სანამ TikTok-ი იარსებებდა მაგრამ თელი ცხოვრება რასაც ვაკეთებდი საკეთე მაგით ვერთობი უბრალოდ ხო მამეთ შენი კონტენტი ეგ არის ანუ ესეც პანდემიაში დაიწყე გართობა TikTok-ით და ეხლა TikTok-ში ხუში არის ბატონო, კი TikTok-ზე შეგიძლია. ანუ შეკვეთა იმენა ქონია TikTok-ზე? TikTok-ზე ქონია, მაგრამ უარი ვთქვი, იმიტომ რომ დაბალია ანაზღაურება. ანაზღაურება ვიდრე Instagram-ზე. Instagram-ზე ძალიან აწეული მაქვს, თქვა თა მარჟა, ხო? და იხთიან.
ინსტაგრამი კარგია. ბიჭო, რატო მივაგდე ეს ინსტაგრამი ესე? მე მაგრად მივაგდე. არ უნდა მივაგდო ინსტაგრამი. იცი როგორ მივაგდე აი? ეს უნდა ინსტაგრამს მოეფერო, ჩაეხუტო, თითოეულ ფოლოვერს უნდა მოეფერო და ჩაეხუტო. არა, მე მაკომუნიკაცია სულ მაქსიმალურად ვცდილობ პროჯექტულად. ინსტაგრამში 10000-დან ზემოთ უნდა მოეფერო ინსტაგრამს. ინსტაგრამი ვიწყებთ მოფერებას. აუცილებლად, ანუ შენ ვარ როგორ გამა? აი, ჩემი ინსტაგრამი ახლა ამონათ და ჩემს თავზე. ეგ არის ჩემი ინსტაგრამი. გიორგი ვარდოსაინძე ოფიციანტ. ყველას გონია რომ ოფიციალ მიწერია და კარგად თუ დააკვირდებით არის ოფიციანტი. რუსუ დარმაყაშვილისაც ამონათდა ეხლა. მამენტ შეგიძლიათ არც გამოიწეროთ, მილიარდი ყავს ხალხო. ჩემთან გადმოდით, ჩემთან ეგ ხალხი გადმოდით, ჩემთან. კი ბატონო, აი ვინც ნახავს ყოველ მე შენ გააქტიურე ცოტა და მე დავდებ შენს იმას რა. ძალიან დიდი მადლობა. ძმა, კაცობა, ура მაგარია. და კარგია, კარგი ინფლუენსერი მეგობრები რო ყავს. შენ იმაზე ხარ? სელებზე? რა არის? სელებჯი. კი. ხარ? შეკვეთა ქონია? მე იცი რამდენი. აუ რატოა ერთი, ერთი მქონდა. ერთი ძალი მოვიდა, ერთი მიულოცე. მე მეგონა რომ ბევრი მოვიდა. მაგარი პანიკა კი ატყდა მაგაზე. ჩემზე ჩემპონჩი ატყდა თანახე, ჩემი პოსტით რო იმასქნეს, მაინც დამეც. ყველას ეგონა რომ ჯიბეზე სახში მაქვს სალარო აპარატი დადგმული და ვიძახი რომ იმენა მილოცვა თუ გინდა თუ რა. ხო, ისე რომ 100 ლარის იღებს ჯულიანა ბარგნარი, ვთქვათ, ანუ ვინც არის რა, კიდე განაცხადა. და ანუ პანიკაში ჩაცვიდა ეს ხალხი და მე ანუ როგორ ხსნი იცი რომ რატო ანუ რამდენი მილოცვა გამიგზავნია იცი მილიარდ 200000 და რამდენი მილოცვა ალბათ ვერ რამდენმა ვერ მომაწვდინა ხმა რომ იცი რა ჩემ შვილს დაბადების დღე და მიულოცე რა ხდები და ამას ფულის გამო კი არ ვაკეთე ამას ფულის გამო რო ვაკეთებ და გამოვაკეთებ ანუ არის რაღაცა პლატფორმა აპლიკაცია საიდანაც უბრალოდ ცდომა გაქვს ადამიანთან ხვდები და იმას აპლიკაციას უხდი რაღაცა და რატო ფილტრებს სიტყვაზე ხო რა ფილტრებმა თუ ამიაწვდინა ამბიციური ქართველობა რა აი მე ხალა იმას რა ქვია გიორგი ვარდოსანიძეს არ ვთხოვ რა და ჩემზე იყო მაინც და მაინც ბიჭო რა ასმერჩოდნენ არა არა უშ მე შეგეთემო მივიდე მე ერთმა მომწერა ერთი კაი ტიპია ძალიან იმან მომწერა რომ შენც ხარო და მეთქი აი და აუხსენი ზუსტად ეგ რომ მეთქი 200 მილიარდი ჩაწერილი მაქვს მეთქი და გაგზავნილი და ძალიან ბევრი ადამიანი უბრალოდ შეიძლება ვერ გაწდენს ხო ვერ გაწდენს მას რა ხო არ წავიკითხე მესიჯი ან რაღაცა არიცოდნენ რომ ქართველების მოფიქრებული არ არის ანუ რა თქმა უნდა ობამა შეგიძლია რომ გადაუხადო ობამა სიტყვაზე ნუ ტარიფის ხო რა თქმა უნდა ვიდრე გიორგი ვარდოსანიძის მაგრამ ობამაც მოგილოცავს ანუ თელ სოფლიოში არ და როგორ რა ეგონათ იცი რომ კი არ მომილოცოს ანუ არ ამგონია რომ ვიღაცამ საკუთარ თავისთვის შეუკეთოს ხვდები რომ ვიღაცამ ტექსტი გადმოგიგზავნოს მე მომილოცე ანუ შენ უკეთებ საჩუქარს იდეაში ვიღაცას რა ანუ რა მნიშვნელობა აქვს ვიღაცას უბრალოდ მარტივად გაქვს წდომა იმ ადამიანთან იმ საყვარელ ადამიანთან იმიტომ რომ საქართველოსიც ხო არსებობენ ის ადამიანები ვინც გიყვარს კი ხო აი კი ბატონო ხო არსებობენ ვიღაცები ყვარიან კი ბატონო კი და გაახარებ უბრალოდ ამითი ხო არა სელებ წერტილიჯი მეგობრებო შეგიძლიათ მოძებნოთ ეს ჯერჯერობით გარდასარები ყოს სანტა კლაუზი ილიას აი სანტაც და რაღაცა გავიგე, სანტა დაამატეს, ხო? რა ჭკვიანი კამანდაა. სანტა და სანტა იყო, რომელიც პირადად აგზავნიდე მონაცემებს. და ანუ დეკორაციაში ზის და სანტა არის. დეკორაციაში ზის სანტა კლაუსი და გამარჯობა ჩემო ილიანი ჟარაძე და მიმართა და ჩვენ ოღონდ როიბრები მივწერე, იცი რომ ანუ რასაც გინდა იმას მიწერო, გამახვილოს ყურადღება და მე მივწერე რომ ილია ცუდად იქცევა, არავის არ გიჯერებს. და ესე და ესე და ეს ხალკი უყარს, სპაიდერმენი უყარს, ეს უყარს და უთხარი თუ დედიკოს და მამიკოს დაუჯერებს საჩუქარს აღარ უნდა. თოვლის ბაბუმაც აი ფანტასტიკოთ რო ისე ლამაზად დაალაგებულად ანუ კარგად აქვს შეფუთული რაც თავარია და იმის მერე იმას უყურებს დღემდე ხო და აი მინდა რომ აქედან თუ სელების კამანდა უყურებ და მგონია რომ უყურებ ხალხო ჟოზეს რატო არაკეთებ წინ დღეს მარშანია მყავდა აი ჟოზე ჟოზე არის ნომერ 1 ქართული პროდუქტი ბავშვებისთვის და ჟოზემ რომ მოგილოცოთ არ გინდათ მარშოს დაურეკეთ ხალხო რანაირად მაზავთ ა მარშო შენ უნდა დაურეკო ეთყობა არა ჩვენ დაგვირეკეს ეხლა იწებენ ალბათ და ხო და ჟოზე არის ბავშვებისთვის იდეალური კაი ჩემო ოქრო გავედით ნელ-ნელა ბოლოს ტრადიციულად როგორ ამაკიცი რომ გამომწერები ძალიან აქცენტ ყურადღებას თურმე რას უყურებთ ჩვენ ანუ რჩევებს ვაძლევ ხოლმე რა იდეაში ანუ რამე ახალი სერიალი ან რამე ფილმი რაც ნახე ეგეთი რო ურჩიოთ ამონათდება თვითონ მოძებნიან ნახავენ მერე დამიწერენ რა და როგორ რას უყურებ ან ბოლო რა ნახე ისეთი რაც ვაუ აი ეგეთი იყო ბოლო რაც ნახე ისეთი ვაუ რაც იყო ანუ ვაუ ხო ვაუ რაც უყურებ შეტერობას რაღაცას ან ორთოდოქსი სერიალი ურჩიე უკვე იყო ურჩიე ხო ნუ ეს ბოლოს ნახე ორთოდოქსი სერიალი ანუ რაღაც საოცრება კი საოცარის იყო ჩემთვის ან უდიდესი სიამოვნება მივიღე. ეხლა ბოლოს ნახე კიდე ძალიან ისეთი სერიალი არის. ქვია The Great. The Great.
არ მაქვს ნანახი ამონათდება მეგობრებო ეს არის სერიალია great დამთავრებულია თუ მიდის პირველი სეზონი ან მე ერთი სეზონი დამთავრდა ახლა მეორე სეზონი არ დევს სამწუხაროდ მაგრამ ნუ რაზეა პატარა სინოფსისი მოკლედ პატარა სინოფსისი არის იმაზე რომ მე-18 საუკუნის ავსტრიაში მცხოვრებ ქალზე არის რომელიც თხოვდება რუს იმპერატორზე ახალგაზრდაზე სადაური პროდუქტია ამერიკულია ინგლისური ინგლისი HBO HBO არ Netflix-ი არ არის Netflix-ი არ არის. სხვათაშორის მე Netflix-ზე ისეთ მძიმე ის მაქვს დამოკიდებულება Netflix-ის გარდა სხვაგან გახედა არ მინდა, მაგრამ ეს Netflix-ი. აა, Netflix-ია? ამ ინგლისურ მე მგონია HBO არის. ანუ Netflix UK არსებობს. Netflix-ი არის? ხო, ხო, შეიძლება. Netflix-ი ქართული ფილმებიც დებს. რეზო გაბრიელის მულტფილმი დებს Netflix-ზე. მართლა? მე გავაუქმე. რატო უბნებ? ბიჭო, უყურებ თარგმანი ბევრის არისო რა. მე უყურებ რუსულად, ინგლისურად უყურებ, თუ გამოსავალი არ მაქვს რა, რუსულად არისო ზნა. Netflix-ი ესპანურ ანუ ყველანაირი პროდუქცია. რუსეთში რა შევიდნენ, ვიცი, მაგრამ. ყველა პროდუქციები. ხო და ეს არის ანუ ამ ქალზე, რომელიც თხოვდება ამ რუს იმპერატორზე, რომელიც არის ძალიან ახალგაზრდა, ეს პიოტრ ვილიკი ახალი გარდაცვლილი არის და ეს არის აბსოლუტური სულელი, დეგენერატი ეს ახალი იმპერატორი და ეს ამბიციური ქალბატონი იმპერატრიცა რომ გადაწყვეტს რომ ჩამოაგდოს მიდან რა მხატრული ისტორია თუ რამე რეალური ისტორიულ ფაქტზე არ დაბა და აი როგორ აწერე ეს გაზელილია ანუ ეს ეწერება ქვემოთ რომ თითქმის ნამდვილი ამბავი თითქმის ხო ნუ ესე ფაბულა აღებული აქვს რეალობიდან ხო კი იმიტომ რომ ეს პერსონაჟები ნამდვილები არიან მაგრამ ნუ რაღაცები ნამდვილია ესეთი ძალიან კარგი სერიალია კაი the great ესე ქვია the great ეგ ამოვანათეთ კიდე მეც ახალ უცნობად. კი, ძალიან დიდი მოვნებას მიიღებ. და კიდე რა ვცნახე, მინდა ჩავიხე, იცი რამდენი სერიალი მაქვს ანუ უკვე. ნუ მეც გამენავის მაქვს ლისტი მაგ გაკეთებული. მართლა გეუბნები. აა ბიჭები, The Boys. აუ, ეგ თქვი უკვე. გიждები მაგ სერიალს. საუბარ მიიღებდი, ხო? ხო, აბა. მეორე სეზონი როგორი იყო, თქვი? მეორე სეზონი კიდე ფინალური სერია იყო. ყველაფერი რა ძალიან მაგარი. პირველი სეზონის ფინალური სერიაც ეგეთი მაგარი იყო და მეორეც. კი, ძალიან მაგარი იყო. The Boys იყო უკვე, მეგობრებო, The Boys. და კიდე ერთი ესეთი გასართობი სერიალი, ოღონდ მაშინ Umbrella-ს იყვი ახლა. არა. Two Boys You are the worst. შენ ხარ ყველაზე ცუდი? ყველაზე ცუდი ხარ. You are the worst. ხა. აა, ამონათ და ესეც რაზეა? გოგოზე და ქალზე და კაცზე რა, რომელიც ცხოვრობენ LA-ში, ეს კაცი არის მწერალი. და უნდა უყუროთ რა, ანუ ძალიან ისეთი დრამა, ანუ კომედია, დრამა კომედია. ჟიზნენია. ჟიზნენი ოღონდ ისეთი, რა ძალიან დაგრეული სტერიოტიპებით რა. ეს არ არის უბრალოდ ქალის და კაცის რაღაც რომანტიული სიყვარულის ისტორია, ანუ ძალიან მაგრა უყურთ ერთმანეთს, მაგრამ ნუ всё, ესე ჩაწერილია. ესე იგი ორი რჩევა იყო რუსკასი ეგ, მე აი ხა Umbrella-ს ვახსენე და და Euphoria-ს ის გამოვიდა ახალი მეორე სეზონს არ ეძახიან. არ ვიცი. Euphoria არის ის. I don't know. Euphoria თუ არ გავს ძალიან დიდი სიამოვნება გეუბნება დღეს. მართლა? დიდია? აი პირველი სეზონი დევს, 10 სერია. აი ძალიან მაგარი სერიალია. უი დედა. თავარი როლის შემსრულებელმა გოგომ აიღო ოქროს გლობუსი, ხო? ანუ პერსპექტივაში ოსკარიც? არა, სერიალია. არ გადის სერიალი ოსკარზე, ახლა გამახსენე. არა, სერიალი ვერ გადის. და ახლა გამოვიდა Euphoria-ს ორი სერია. ოღონდ არ ეძახიან რომ მეორე სეზონია, დამატებითი ორი სერია ეს ეძახიან. Euphoria. და თუ ავისაც ჯერსეთ არ ვიცი ვინმე არსებობს, პირველი ხარ ვინც არ. მე ვარ ეგეთ. უდიდესი სიამოვნება გელოდება თავის კოსტიუმიან, მსახიობიან, მეიკაპ არტისტიან. ყველა დეტალი არის 100%. ველაფრიან. Всё, Euphoria წამოვანათ. პერსონაჟი გოგო ერთს გავთქო მარტო. სწორად მინდა ვთქვა. ცადე. ტრანსექსუალი. სწორად. ხო. მაგ თემატიკა ეგ არის? თემატიკა, ნახე როგორია. თემატიკა ყველაფერზე არის აბსოლუტურად ამ სერიალში, მაგრამ ეს მეორე მთავარი პერსონაჟი გოგო, რომელიც არის ტრანსექსუალი ცხოვრებაშიც და სერიალშიც, ანუ სერიალში შენ უბრალოდ ეს სერიიდან სერიაში ხვდები, რომ ის ტრანსექსუალია, თორე ეს აქცენტირება მაგაზე არ არის. აი, ისეთი ანუ ისეთი აქცენტირებაც არ არის რა უბრალოდ აი რაღაც ჰორმონს როიკეთებს ან რაღაც მარტო მაგ მომენტში და რაღაც მომენტში შეიძლება რაღაცა შეატყო ანუ დანარჩენი ანუ
ვიზუალურადაც და ისედაც, ანუ ფანტასტიკური პერსონაჟები არიან და ესეც არის ერთ. უბრალოდ სერიალში არ ანუ არ ეძახიან, ანუ არის არსად რომ ეს პერსონაჟი არის ტრანსექსუალი. ცხოვრებაშიც ტრანსექსუალია, რაღაც ფანტასტიკური გოგო არის, ფანტასტიკური ვიზუალისტ გოგო არის ისედაც, როგორც მსახიობიც მოდელია ისე და ამის ირგვლივაც არის, მაგრამ თან არ არის, თან იმდენი პრობლემაა ახალგაზრდების და იმდენი მაგარი საუნდტრეკებია, ისეთი საუნდტრეკებია და პირველი სეზონის ბოლოს სერიაც, ბოლოს სცენარი საერთოდ საოცრებო, მთლიანად მიუზიკალური. და გრძელდება, ანუ ველოდებით მეორე სეზონს. ხო, ახლა მეორე სეზონს ველოდებით, მაგრამ გამოვიდა ორი, ანუ კონკრეტულად ამ თავარ პერსონაჟზე და ამ მეორე თავარ პერსონაჟზე ერთ-ერთი სერია, რა, ცალკე სერიები გამოვიდა, ხო. ეგ არის და 6 და ნუ ეიფორია მართლა. ესე იგი, ეიფორიას, ხო, ანუ ეგ ემოცია მაქვს, ხო, ბედნიერება პირველად ნახვის. კაი, ეიფორიასაც ვნახა. მოკლედ, მანამდე ფილმებზე იფიქრე ხა და მე გეტყვით, მე რას გირჩევთ. აი, ბოის ვისაც გაქვს ნანახი, აუცილებლად მოგეწონებათ Umbrella Academy. არის დაახლოებით მაგის მიდის ორი სეზონი გამოვიდა, არის რაღაცა სუპერ გმირების ოჯახზე და ძალიან კარგია. The Boys with Darky არ არის, მაგრამ კარგია. Umbrella-ს გირჩევთ, აგერ ჩაწერილი მაქვს კიდე რამინდო და მეჩია. Amazing Stories მეგობრებო, ნანახი გაქვს? Amazing Stories არის. პატარ-პატარა ნოველები რო არის? თუ არ ვწდები სპილბერგის ხელი ურევია. არა, არ მაქვს ნანახი. აუცილებლად ნახეთ აი ხანგონად და Amazing Stories. აა, მაგაზე რა ქვია? სერიალებზე რო ფილმებს აღარ უყურებ მე. არა, ეს ფილმი არ არის. აა, სერიალია. ხო, სპილბერგის ხელი ურევია, თუ არ ვწდები რა. Amazing Stories ესე ქვია. აა, Umbrella-ც ეგ არის, სერიალი არის. Boys-ის ბანჩი. ესე იგი ორივე გირჩიეთ, პირველი Umbrella Academy იყო და Amazing Stories ნახეთ. პატარა არის, სულ არის 7 თუ 8 სერია, დამთავრებული არის. ფილმები გამოუშვა. ერთ სერიალს ვიყიდე და ფილმებში მართლა ძალიან ცუდად მაქვს საქმე. სულ მე აგერ ლისტი გადაგაკეთე. Kidding, ხუმრობა. Kidding. Jim Carrey თამაშობს. მოიცა, რა იცი რაღაცა Jim Carrey-ს რამე არა მაქვს. აა, სერიალია? სერიალი. ახალი. Kidding. ნომერი წლის არის 2018. ხო. ორი სეზონია, ნუ ალბათ 2019 წელს გადავიდა. აი, ფანტასტიკა. ნუ Jim Carrey აბა. Jim Carrey, Jim Carrey არ არის ამ სერიალში. უკვე მივხვდი ხო, რასაც ამბობ. Jim Carrey, Jim Carrey არ არის ამ სერიალში. Jim Carrey, Jim Carrey, Man from the Moon-ში როგორიც არის რა. ანუ საერთოდ სხვა პერსონაჟს თამაშობს. ანუ რაც ნანახი გაქვს, ეგეც ნანახი არ განუს. ანუ აი კიდე ამ სერიალით და ამტკიცებს, რომ ის არის უბრალოდ გენიალური მსახიობი მართლა. ვარა მაგარი, უნდა ვნახო. აი ამ სერიალით კიდე ერთხელ ამტკიცე, რაც დამტკიცებული ხოდა, რაში კიდეებოდა მაგას დამტკიცება. შემოელოს მაგას, ჩემი თავი. დედა, ხო. ეს ისედაც კარგი სერიალია თან. აი, Kidding ესე ქვია. Kidding, ხუმრობა. ამონათ და კაი, რახან Jim Carrey ახსენა, ვისაც არ გაქვთ ნანახი, ძალიან ძველი ფილმი არის. აა, ფილმს ქვია Man from the Moon. ადამიანი მთვარედან. არის არსებობს ნეტა ვინმე, ვისაც ნანახია რა. ბევრი მგონიათ, იმიტომ რომ ძველი ფილმი არის. აუცილებლად ნახეთ, თამაშობს Jim Carrey, თამაშობს. როგორ არ აქვს ოსკარი მაგრამ? მაგაში როგორია ფილიპინების სცენის გამო, თუნდაც აი ბოლოს სცენა ოპერაციის სცენის გამო, მარტო მანდ უნდა მიეცათ 6 ოსკარი ერთად. ვისაც არ გაქვს ნანახი, და გეტყვით რომ ეს არის იდეაში ბიოგრაფიული ფილმი, არის ენდი კაუფმანის ცხოვრებაზე. ენდი კაუფმანი ითვლება ერთ-ერთ საუკეთესო კომიკად, რომელიც იყო ძალიან არაორდინალური და ძალიან საოცარი და მისი სიკვდილის ისტორიას გაუგებარია მართლა, მოკვდა არ მოკვდა და ეს არის ადამიანი, რომელიც მეორე პერსონაჟი შექმნა და დიდხანს არ იცოდნენ რომ მეორე პერსონაჟი არსებობდა, რადიკალურად ვიზუალურად განსხვავებული. მოკლედ, ენდი კაუფმანის ცხოვრებაზე არის და ყველაზე მაგარი არის ამ ფილმს რო ნახავთ, არ დაგეზაროთ YouTube-ში ჩაწერეთ Making of-ი, ანუ როგორ კეთდებოდა, ანუ Jim Carrey როგორ ემზადებოდა ამ როლისთვის. იქ არის ორიგინალი მასალა კონცერტებიდან ენდი კაუფმანის და Jim Carrey-ის. წამი არ არის სხვაობა. ანუ აი წამი წამში რო ყველაფერს იგივე იდეალურად ასრულებს, ხო ხდება? საოცარი ფილმი არის, დრამა არის. ერთ-ერთი ერთი ეს ნახეთ. მე მახსოვს რომ ეგ ფილმი რომ ნახე. ანუ ას მაგათ შემიყვარდა მე Jim Carrey. ას მაგათ ხო შეგიყვარდაზე არ არის. ისეთი უცნაური შეგრძნება მქონდა. აი მაშინ მივხვდი, პატარა ვიყავი რომ ნახე, რატო ნახე ესეთმა პატარა მარ მახსოვს. მე პირველად მეც ეგრე ვნახე. ისეთი შთაბეჭდილება მოახთინა მაგ ფილმზე, მივხვდი რომ რაღაცა უცებ, რაღაცა შეცვალა. აი რო გრძნობ რო რაღაცა, რაღაც გრძნობას რო პატარა რო ხარ და რო ვერ იგე, ეხა უკვე იცი რომ. ხო, ეხა გააზრებული ხო. რაღაცა მოქცა და რაღაცა შთაბეჭდილება მოახთინა. მაშინ პატარა რო ხარ ვერ იგებს რა, რა შეგრძნება არის, ვერ იგებ რა არის, რატო გეფიქრება მთელი დღეები ამ ფილმზე, ნახევარი ალბათ რაც გაიგე ხო. ძალიან დიდი შთაბეჭდილების ქვეშ ვიყავი მე. ისეთი ფილმი
გეგმია რომ ახთეს უდიდე შტაბერტია პირველად მეც ეგრე ვნახე პატარა ვიყავი და ენდი კაუფმანი ვაფშე არ ვიცოდი ვინ იყო და ჩემ წხო ხდები პროსტა გამოგონილი პერსონაჟი იყო და მეერე ცალკე სტენდაპთან რამდენადაც დავიწყე შეხება იქ გავარკვია ვინ იყო სტენდი კაუფმანი შევისწავლე ბიოგრაფია და თავიდან რო უყურე მეერე საერთოდ სხვა სიამოვნება უფ აი საოცრება იყო რა კარგი ესე იგი ერთი Man from the Moon აა კიდე ხა რატომღაც აი ამ ემოციით რო ყვებოდი რომ რაღაცა გავლენა იქონიაო რა არაფერ შუაში ფილმს გეტყვით ანუ ეხა ამ სტილისტიკასთან ჯიმ კერისთან სამ ფილმს გიჩვენოთ ერთი ეგ იყო მეორე არის Where Dreams May Come აა ნანახი გაქვს რობი უილიამსის აა ეს არის ალბათ სამი ფილმი რომ მითხრა რომელმაც ჩემზე უდიდეს შტაბერტილება მოახდინა ცხოვრების მანძილზე ამ სამში შევიყვან ამ ფილმს ეს არის Where Dreams May Come ამონათდება სრული შედევრი და თუ რობი უილიამსის ისტორია იცით და მისი ცხოვრება როგორ დაიწყო როგორ დამთავრდა და ამ ფილმთან პარალელს ავტომატურად გააკეთეთ თუ რა ნახავთ მიხვდებით კიდე რამდენად ძიმე ფილმი არის და რამდენად საინტერესო ფილმი არის მეორე ეს და მესამე ხა ამონათებული მაქვს ინდუსი მსახიობია გეცოდინება სახელს ვერ ვიმახსოვრებ ის ოსკარი რო აიღო გახსოვს იმას შემთხვევით მილიონერში ხო კი ბიჭი რა კი კი რა ფილმები აქვს ნანახი? ძალიან კარგი ფილმები. საოცარი ფილმოგრაფია აქვს, საოცარი. ხო, ოსკარი მაგან აიღო თუ ფილმა აიღო? მე მგონი ფილმა აიღო მეშლება. მისი ფილმი არის Lion. ნანახი გაქვს? Lion, ნანახი. თქვი როგორი ფილმია? კი, მაგარი ფილმია, თან. აუცილებლად ნახეთ Lion. ფენომენალური ბიჭია საერთოდ ზოგადად. და ფილმიც საოცრად გაგისწორდებათ. ეს არის ბიჭის ისტორია, რომელიც ბავშვობაში დაიკარგა. ანუ მათხოვარი იყო ინდოეთშიც რო არც ისე უხინ ცხოვრება დაბალფენას და მოკლედ დაიკარგება ბავშვობაში და მთელი ცხოვრება ეძებს დედას. ფილმი არის ამაზე. თუ ჯღავილი გინდათ და ბევრი სოლფეტი მომამზადეთ, ხო, სამივე ძიმე ფილმი გითხარით ახლა იდეაში, მაგრამ სამივე ესეთ ფილმია რომ ნანახი უნდა კონდეთ. რა გახსენდება კიდე? Between two ეს არა ქვია, ორ გვიმრას შორის. ვის შორის? ორ გვიმრას შორის ესე ქვია ქართულად. აი მოვიზა და მოვიზა, ნუ ძალიან მაგარი, ძალიან სასაცილო ფილმია. მოიცა რა. სასაცილოს გარდა მაგარი ფილმია. რა, რატო მეცნობა ახლა? რა. იცი ვინ თამაშობს? ესა, რა ქვია? გეცოდინება ხა ეგ ის არის. სახელი ძალიან მეცნობა. გეტყვი ხა. სინოფსისი რა არის? სინოფსისი არის ის, რომ ტიპი არის აბსოლუტური იდიოტი და აქვს თავისი ток-შოუ, რომელსაც დაათრევს ყველგან. სპონსორებს ეძებს და ეძახის ძალიან ცნობილ მსახიობებს ან ტიპებს რა და ეს თუბლის მსახიობები და ტიპები მოდიან. სა გალიფიანაკეს ეძახი. ეგ შოუ არის და ფილმად გადაიღო. არ მინახავს ხო უნდა. მაგარია, შოუზე ვგიჟდებ. ბრედ პიტი რო სახეში აფურთხებს ზუაჩკას და აცხარაცხებს. აქ ეს არის ფილმი, სრულმეტრაჟიანი ფილმი, რო გადაწყვეტს რომ უკვეთა და იწყებს მოგზაურობას და ამის დასთა სპონსორების პოვნას და თან ეს მაგარი ტიპები უზის და ნუ აბსოლუტურ იდიოტობებს რო ეკითხება, ანუ აუ უნდა ობამა რო ყავდა ნახე ანუ აი გიჟდები ყველაზე სასაცილო ფორმა აუცილებლად ვნახავ და ეგეთივე რა ხან ბოლო ამით დავამთავრებ ამ ფილმებზე ბორატი ნახე მეორე არ ვინახავ და ეხლა ვნახავა ძალიან გული გეტკინება მეტკინება იცი როგორ მიყვარს პირველი გიყვარს პირველი ბორატი მე ვგიჟდები პირველ ბორატზე ანუ აი მაგრამ მე მიყვარს ეგ იუმორი და გენიოსი ხო და მეორე აა ანუ მოიცა პირველი ბორატი მოიცა ეს მეორე ბორატი არის რაღაცა კიდე ეს მესამე ბორატია მე აა მეორეა მაგას უბრალოდ ეგეთ სპეციფიკის ფილმები აქვს პროსტა გეშლება რაღაც კიდე აქვს ის რო არის აა მას რო თამაშობს კუტურიე ტიპს რო თამაშობს ეგეთ ეს ბრუნო ბრუნო ხო მე რეკონდა დეტექტივი მე რეკონდა სერიოზული ფილმი რაღაცა მას გამცირებელს რო თამაშობს ვაგზალს დამავიწდა რა ქვია იმაზე ხო იცი იმაზე რო უარი თქვა მერკურის თამაშზე უარი რო თქვა უი რაღაცა წა ხო რაღაცა ვნახე და მიზეზი რელიგიის გამო რის გამო რელიგია ძალიან რელიგიურია რაოდენ გაშარჯებული არ უნდა კონდეს ყველაფერი თავის ძალიან რელიგიური ტიპია ხო ძალიან და აი მეორეში ეგ არ გამისწორდა თითქოს რა ანუ უფრო ფილმი არის ანუ პირველს რო უყურებ ხო ვერ ხვდები ფილმია თუ არა ანუ ცოტა ხო ფიქრობ რომ ხო გადაღების სტილიც ეგ აქვს 80% არიციან რომ ხო მართლა ხდება და მიდგომაც ხო ეგეთი არის ხდები სიუჟეტი როდის არის ფილმი დაწერილი და გეგმილი და დანარჩენი იმპროვიზაცია და რა რაც ხდება აქ ჭარბობს ის ანუ მხატვრულია უფრო მხატვრულია ვიდრე ის ექსპერიმენტის ფორმა იცინებ ძალიან ბევრს და შვილზე არის აქცენტი ბორატს ყავს შვილი გოგო ხო გიჟი ეგ ბორატ დვა წარმოიდგინე აი დღეს შეუყურებ ხო აუ აი მაგაზე იცინებ მაგრამ ის რო პირველის მოლოდინი რო გაქვს თუ რაღაცა აღარ აი საკმარისად გითხარით ერთი სამი ფილმი გითხარით, ბევრი სერიალები გითხარით. ჩემი სერიალები რაც გვეგინია მოანათებს. აუცილებლად ყველას ამოანათებს რუსუდან. აა გავედით ბოლოს და ერთ-ერთი რაც შემიძლია გითხარო.
ძალიან მიხარია შენი ყველაფერი. ეს ამბავი ხო ახლა ძალიან ძალიან გამეხარდა და გაგეზარდოთ. ჯერ დაიბადოს და მერე გაგეზარდოთ წარმატებული, ბედნიერი, ჯამრთელი და ვინც ყავს პირველი უკვე, პირველი რო ყავს ის იყოს დამჯერი, კარგი, ოქრო. და ყველაფერი გეკნება კარგი. არა, ზუსტად ვიცი, დამჯერი, ხო, შენც არ იქნებოდი დამჯერი ხა, კაი. უდნევ დამჯერი. შენ ეგეთი იყავი ვეჭველი ვიცი ბავშვობაში. შენც და შენი დაც და ასე რომ გადაუჯოკრა ყველა. Ну, არა უშავს. ხო და წარმატებები ვოისეც. დიდი მადლობა. თეატრში რაღაცა გვეშველება და გაიხსნება. მიყვარხარ, ეს კარი ყოველთვის ღია არის. და სულ თვალს გადევნებ, რაოდენ არ უნდა ვჩანდეს, უიცოდე რომ შენი გულშემატკივარი ვარ. ეს იყო მე-6-ე ეპიზოდი, თუ არ ვცდები, ესე იგი, არასერიოზული პოდკასტის. აი ხა ამონათდა ეს ღილაკი subscribe-ის, დასცხეთ მეგობრებო subscribe-ი, დაგვიწერეთ რას ფიქრობთ იმ ფილმებზე, რაც გირჩიათ, ზოგადად რუსკაზე რას ფიქრობთ, ჩემზე რას ფიქრობთ, შემდეგი სტუმარი ვინ გინდათ, ზარის ღილაკიც რო გესმოდეთ ხოლმე, რომ ახალი ეპიზოდი დაიდება, შევხვდებით ძალიან ძალიან მალე. გაკოცეთ ყველას აი აქ, აი აი ამაში კისერში. არა, სერიოზული პოდკასტი.